საქართველოში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. გამარჯობა, მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მე ნანიკო არხაზარაძე. მე კავარ ამირეჯიბი და დღეს ჩვენს ეთერში ნახავთ. ემოციური კავშირი, რომელიც ორსულ დედასა და ნაყოფს შორის არსებობს, გავლენას ახდენს ბავშვის ფსიქიკისა და პიროვნების ჩამოყალიბებაზე. როგორ მოვემზადოთ ოჯახის ახალ წევრთან შესახვედრად? მე ვაპირებ, რომ დედას დავახმარო. არის თუ არა ზოგადად რეკომენდირებული მშობიარობაზე დასწრება მამის. და ვარჯიშები, რომელიც მშობიარობას ამსუბუქებს. შალვა ამონაშვილი მუცლადყოფნისა და ახალშობილის მოვლის შესახებ. თიკა წერეთლის რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. 10 ოქტომბერი ფსიქიკური ჯანმრთელობის მსოფლიო დღეა. გლობალური მოძრაობა სუიციდის წინააღმდეგ. ყურადღება, გულახდილი საუბარი და მხარდაჭერა. რა არის საჭირო სუიციდის შესაჩერებლად? ნახეთ იმედის დღეში. გარდა იმ თემებისა, რომელიც ჩვენს ანონსში უკვე ნახეთ, დღეს ასევე ჩვენს გადაცემაში გელით. სომელია, რომელიც მთელი წლის განმავლობაში ყოველდღიურად ინიშნავს სხვადასხვა რეგიონის ამინდს. როგორ გახდა თაზო თამაზაშვილი ქვეყნის საუკეთესო სომელია? ნახეთ ნინია ზვიადაძის რეპორტაჟში ოდნავ მოგვიანებით. ქართველი ახალგაზრდები, რომლებიც ცხოვრობენ ჯანსაღი და აქტიური ცხოვრების წესით, მათი მიზანია მოსახლეობაში ვარჯიშისა და ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია, რომ ის ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდეს. ასევე დღეს ჩვენს გადაცემაში ნახავთ აორტის სარქველის ქირურგია, როდესაც საჭირო სარქველზე ქირურგიული ჩარევა და რამდენად ხშირია მსგავსი ტიპის ოპერაცია საქართველოში. კარდიოქირურგი ლევან ქარაზანაშვილი შემოგვიერთდება ოდნავ მოგვიანებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღე, ძალიან საინტერესო თემები გველის გადაცემის განმავლობაში, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იმ თემაზე საუბარი, რითიც დაიწყება დღევანდელი იმედის დღე. 10 ოქტომბერი ფსიქიკური ჯანმრთელობის საერთაშორისო დღეა. წლევანდელი გლობალური მოძრაობა სუიციდის თემას ეძღვნება სლოგანით 40 წამი მოქმედებისთვის. მიზანი სუიციდის საკითხზე ცნობიერების ამაღლება და პრევენციული ღონისძიებების პოპულარიზაციაა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ავრცელებს მესიჯს, რომ დღეს მსოფლიოში ყოველ 40 წამში ერთი ადამიანის სიცოცხლეს თვითმკვლელობით ასრულებს. ჩვენ შეგვიძლია სუიციდის შეჩერება. ამისათვის მხოლოდ 40 წამიც კი საკმარისია. 40 წამი გულახდილი საუბრისთვის, 40 წამი ყურადღებისთვის, 40 წამი ინფორმაციის გასაცემად, 40 წამი მხარდაჭერისთვის. მოდით ვეცადოთ და ერთად შევაჩეროთ სუიციდი. და მოდით ვეცადოთ და სუიციდის მიზეზებზე, პრევენციაზე, რისკ ფაქტორებზე ერთად ვისაუბროთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც უკვე შემოგვიერთდა სტუდიაში. ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის გენერალური დირექტორი ლაშა კილაძეა დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მართლაც სუიციდი, თვითმკვლელობა არის მეორე მიზეზი სიკვდილიანობის ახალგაზრდებში ავტოსაგზაო შემთხვევების შემდეგ და თუ სტატისტიკასაც გადავხედავთ, წლიურად 800,000 ადამიანი ასრულებს სიცოცხლეს თვითმკვლელობით და რაოდენ პარადოქსული არ უნდა იყოს, ეს ხდება ხშირ შემთხვევაში მაღალ შემოსავლიან და განვითარებულ ქვეყნებში. აი, რაზე მეტყველებს ეს სტატისტიკა, რომელიც ჩვენ მოვიყვანეთ ახლა მაგალითად? მეორე მიზეზია ავტოსაგზაო შემთხვევების შემდეგ სწორედ თვითმკვლელობა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ამ საკითხით. ტრადიციულად ჩვენ ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებო საკითხთან დაკავშირებით ვართ. თვითონ ის ფაქტი, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ წელს ფსიქიკური ჯანმრთელობის საერთაშორისო დღის მთავარი სლოგანი ყოფილიყო სუიციდთან ბრძოლა, ნიშნავს იმას და ირიბად მიუთითებს ამას, რაოდენ აქტუალურია დღეს კაცობრიობის წინაშე. სტატისტიკა მზარდია, იმდენად, რამდენადაც ძალიან მნიშვნელოვანი კორელაციაშია სტატისტიკა სოფლიო ურბანიზაციის საკითხებთან. რაოდენ პარადოქსულიც არ უნდა იყოს, ცივილიზაციის პროდუქტების ძალიან დიდი ნაწილი ირიბათან გვერდითად უკავშირდება რისკ ფაქტორ სუიციდის გაჩენისა. კიდევ ერთხელ გამოვიყვანოთ ურბანიზაციის ძალიან მაღალი დონე, როცა ადამიანი პრაქტიკულად იძულებული ხდება მოწყდეს თავის ყოველდღიურ სოციალურ, ყოველდღიურ ურთიერთობას ადამიანთან, ცოცხლად უშუალო ურთიერთობას, პრაქტიკულად რჩება უფუნქციოდ და პრაქტიკულად რჩება მარტო. ეს არის ძალიან დიდი ნუსხარის ფაქტორებისა სუიციდის განვითარების ერთ-ერთი გახლავთ ასეთი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქიკური დაავადებების ფონი,
კერძოდ ისეთი ფორმა როგორც არის დეპრესია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადღებიანი ფაქტორია დამოკიდებულება საზოგადოების თუ დამოკიდებულება ზოგადად ალკოჰოლის და ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს გულისხმობ ამ შემთხვევაში ესენი პირდაპირ კორელაციაში არიან ერთმანეთთან და თამაშ დამოკიდებულება კი ბატონო ის თავისი სტრუქტურით ეს მაგალითად რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აწყობილი ქვეყანაა არსებობს შტატი ნანიკო როდესაც ადამიანები დილით გამოდიან და ათვალიერებენ იქ არქიპელაგი ულამაზესი ქალაქია ჰელსინკი ათვალიერებენ და ეძებენ თავ ჩამოხრჩობილ ადამიანებს თუმცა იაპონიაში არის დღე ჩემო ნიკოლოს რომელსაც პირდაპირ ქვია თვითმკვლელების დღე მიდიან და იქ ასრულებენ მაგრამ ეს ადრე იყო გარკვეულ ქვეყნებში გარკვეულ ადგილას თქვენ კორელაცია ახსენეთ რამდენიმეჯერ ეს არის განვითარებული ქვეყანა და სუიციდი ასევე ძალიან დიდი როლი ეკისრება მედიას და გაშუქების კუთხეს როგორ მივაწვით ჩვენ დღეს ვცდილობთ რომ ყველა ვეცადეთ ყოველ შემთხვევაში ყველა სტანდარტი დავიცვა და ამ თემაზე მხოლოდ იმიტომ ვისაუბრებთ რომ მეტნაკლებად ჩვენ ვიყოთ საქმის კურსში რა ხდება მსოფლიოში. საქართველოს არ არის მაღალშემოსავლიანი ქვეყანა, თუმცა თუ დავაკვირდებით 2 წელიწად გამოტოვებით, ან წელიწად გამოტოვებით, ჩვენ აუცილებლად სერიულად ვიგებთ არასრულწლოვანი ადამიანების თვითმკვლელობის შესახებ. ეს არის ჯაჭვური რეაქცია. შეგვიძლია თქვათ და რაღაცა წილი პასუხისგებლობა მედიას და გაშუქებასაც აი რაღაცნაირად მივანდოთ. აუცილებლად მე მედიის როლზე როგორც საერთოდ ფენომენზე, საერთოდ ადამიანის ჩამოყალიბებისა და მის სიცოცხლის გზაზე აღარ შევჭედები. თავისთავად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი როლი და ფაქტორი. უბრალოდ თქვენის ნებართვით ვილაპარაკებ საზოგადოებრივ მხარდაჭერაზე და საზოგადოებრივ სოლიდარობაზე ამ კუთხით. საქმე იმაში გახლავთ რომ ძალიან ხშირად, აი აბსოლუტურ უმრავლეს შემთხვევაში ადამიანები სუიციდის წინ ყოველთვის იძლევიან კონკრეტულ საგანგაშო სიგნალს. ანუ ეს ნიშნები თვალსაჩინო არის გარშემო. ძალიან ხშირად ეს ნიშნები არსებობს. აი მითი იმის თაობაზე რომ უი არაფერი აწუხებდა ადამიანს, არაფერი არ შეგვიტყვია, მეტყველებს მხოლოდ ერთ რამაზე რომ ეს სიგნალები ვერ იქნა აქმული და ვერ იქნა მოსმენილი. ძალიან ბევრი გვიყურებს განსაკუთრებით მშობლები, როგორ უნდა ამოვიცნოთ სუიციდის ნიშნები, რომ არც ხელი შეუწყოთ და არც იგნორირება არ მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ უსაშველოდ აქტუალურია ეს თემა დღესდღეობით. უპირველეს ყოვლისა ყურადღება უნდა მივაქციოთ ხასიათობრივ ცვლილებებს და განსაკუთრებით საგანგაშოა ის მომენტი, როცა ხდება დამოკიდებულების შეცვლა ადრე მისი საყვარელი და ადრე მისი საინტერესო საქმიანობის მიმართ. ანუ თუ სკოლა შეიცვლის მაგალითად საყვარელს მოაწყვეტ ან მეგობრის ინტერესებს. ხო, აი ინტერესების სფერო და აი ძალიან მკვეთრი ცვლილება დამოკიდებულების გაციება იმ ძველ ინტერესებთან დაკავშირებით თუნდაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომი როცა ადამიანი განმარტოებულია არიდებს თავს სოციალურ ურთიერთობებს არ გულისხმობს სოციალურ ქსელებს არამედ ყოველდღიურ სოციალურ ურთიერთობებს გულისხმობს თუმცა ბატონოში გარდა ასაკში ეს ძალიან ხშირია ბავშვებს წინდებათ ერთ და იგივე რაღაცები ხშირად ისინი იკეტებიან იმიტომ რომ ვითარდებიან ვერ ხვდებიან დიდები არიან პატარებია ეს სიმპტომები ჩვენ შეგვიძლია ასევე რაღაცნაირად განვიხილოთ გარდატეხის ასაკის გამომდინარე. ყოველ შემთხვევაში ამას სჭირდება კონკრეტული და ძალიან ფრთხილი და ძალიან კომპეტენტური ურთიერთობა მისი ოჯახის წევრებისგან პირველ რიგში მშობლებისგან. ანუ მე ვარ ახლა თინეიჯერის მშობელი, რა გავაკეთო? როგორ მოვიქცე? აი ყველაზე კარგი არის რომ კონდეთ პერმანენტული ურთიერთობა, არა თქვათ ძალადობრივი კუთხით რომ რაღაცა აიძულოთ ადამიანს, არამედ აი მისი ინტერესების შესაბამისი მისი სივრცეში ურთიერთობის კუთხით ისეთ მეგობრული თან ძალიან არ შევიჭრა და აი ძალიან არ შეიჭრა და მისი პირადი სივრცე არ და ამას გულისხმობ. ამ ბალანსის დაცვა ყველაზე აი ეს არის ყველაზე რთული და აქ ერთება სწორედ ის რომ საზოგადოების განათლების დონე აი ამ პრევენციული მექანიზმების მიმართ რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი გამოწვევა დღესდღეობით ჩვენი საქართველოში. ჩვენ ვლაპარაკობთ განვითარებულ ქვეყნებში აი ამ პრობლემის თაობაზე, განვითარებულ ქვეყნებში ამას სხვა მექანიზმები აქვს, აი ფინეთი თქვით, ეხლა ფინეთში ეს ძალიან მიბმულია ალკოჰოლიზმის განვითარებასთან, იმიტომ რომ ალკოჰოლიზმი ასევე გახლავთ ფინეთისთვის ერთ-ერთი ძალიან დიდი გიგვარებს ყველაფერს რომ ის გადაგჩენია რომ სხვა და ხო, ყოველთვის ეს პრობლემა არის ხოლმე და თანსდევს ამ ურბანული ცივილიზაციების განვითარებას. ახლა ჩვენ პრობლემებიდან გამომდინარე ვიფიქროთ, აი ყოველ ჩვენ სხვა სოციალური პრობლემები გვაქვს, ეს სოციალური ეკონომიკური ძვრები, აი ეს კრიზისები, მათ შორის ფინანსური
ეკონომიური, სოციალური, პირადი, ყოველთვის არის ძალიან დიდი რისკ ფაქტორი. მე მაინც მინდა გთხოვოთ დაუბრუნდეთ ისევ ნიშნებს, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა თქვით, როდესაც ადამიანი ასრულებს სიცოცხლეს თვითმკვლელობით, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ ის აძლევდა გარშემო მყოფებს მინიშნებას, სიგნალს, მაგრამ ეს აღქმული ვერ იქნა და შეფასებული სწორედ მისი, თქვათ, გარემოცვის და ახლობლების მიერ. რა არის კიდევ ის ნიშნები, რომლებზეც შეიძლება ასე ვთქვათ, ეჭვი მივიტანოთ და აღვიქოთ, როგორც სწორედ აი ეს სიგნალი ადამიანების მხრიდან. ეს არის დაქვეითებულ ბუნებაგანწყობაზე უკვე ვთქვი, როცა ადამიანი აი პრაქტიკულად ძალიან ხო, აი ნება არა აქვს, როცა ნების დაქვეითება ხდება, არანაირი სურვილი არ აქვს, რომ პირობითად ან საწოლიდან წამოდგეს. ეს ხდება აი ცვლილებების ფონზე ვიძახი მე და არა ვთქვათ სტაბილურ ფორმატში, არამედ როცა ადამიანი უკვე თავს არიდებს გარეთ გასვლას, არ იცავს პირად ჰიგიენას. ნუ შეიძლება დეპრესიასაც მივაწეროთ, ხო? დეპრესიის სიმპტომს გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან სადღაც 60%-ში ეს არის ამბირობებული დეპრესიული ფორმა. თუმცა ძალიან რთულია ყოველთვის თქვათ ადამიანმა, რომ აღიქვა, რომ შენი ახლობელი, შენი მეგობარი, ოჯახის წევრი არის ამ მდგომარეობაში, შენ შეიძლება მიხვიდე ყურადღება მიაქციო, მაგრამ ეგრევე ვთქვათ არ იწყებ ფიქრს იმაზე, რომ ეს შეიძლება დასრულდეს სწორედ სუიციდით. ალბათ ეს არის ის შეცდომა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ვუშვებთ. ჩვენ ხშირად გონია, რომ ეს პრობლემები არის სადღაც ფარეზე, სხვისი. და ეს არ გვეხება ჩვენ. ბატონო ლაშა, აი როცა ესეთი შემთხვევები ყოფილა, ეხლა მიმდინარე წელს არა ერთი და ორი მოხდა რა, უთქვამთ ოჯახის წევრებს, რომ ეს არ იყო პირველი მცდელობა. ანუ როცა უკვე ერთხელ უკვე ცადა და შენ იცი, რომ ეს გამოვლინება აქვს შენ შვილს, მაინც ვერ ახერხებენ ეს ადამიანები რაიმენაირად დახმარებას. სამწუხაროდ, ცდა არ დაუკლიათ, ეს იყო ფსიქოლოგის ჩარევა თუ თვითონ სიტყვა უცბად აგრესიას იწვევს. ძალიან რთულია ესე, ეხლა ჩვენ მოუყვეთ, რომ ესექენი ალბათ შეუძლებელია, მაგრამ აი რა რჩევა შეგვიძლია მივცეთ ოჯახის წევრებს, რომლებიც არანაკლებ რთულ მდგომარეობაში არიან ამ დროს. გეთანხმებით აბსოლუტურად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაში დროულად იქნეს ჩართული შესაბამისი სპეციალისტი, არანაირად ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის განცდა, რომ ეს არის რაღაც ქვეყანა მზად არის ამისათვის, რომ ნებისმიერ მშობელმა, რომელიც ეჭვს მიიტანს, რომ მისი შვილი აი უკვე ზღვარზეა, რომ მიიყვანოს თავისი შვილი დასახმარებლად. მზად არის ქვეყანა? თუ გავითვალისწინებთ სტატისტიკას, რაც დღეს გვაქვს. რა თქმა უნდა, როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოში ფსიქიატრია გახლავთ საერთოდ ინტელექტუალური სფერო, შესაბამისად საკადრო დეფიციტი მთელ მსოფლიოში არის ფსიქიატრების, სპეციალისტების, ანალოგიურად ხდება ეს ჩვენთან. არ ვილაპარაკებ იმაზე, რომ რაოდენ მნიშვნელოვანი იყო გადაწყვეტილება სახელმწიფოსი იმისა, რომ ფსიქიატრიაში წასული სტუდენტებისთვის, რეზიდენტებისთვის სწავლა იყოს უფასო. მე უბრალოდ ერთ სულ მომენტში შევეხები რა. აი როცა ეს ტენდენციას გაჟღერდა საზოგადოების გარკვეულ ნაწილში, ამანაც კი გამოიწვია რაღაც არასერიოზული დამოკიდებულება, არასერიოზული შეხედვა ამ პრობლემებს. ვერ აღვიქვავთ ჩვენ ქართველები საზოგადოება რა დღეშია დღეს მსოფლიო და როგორია სტატისტიკა? რა ჩვენ საზოგადოებას დღეს ყველაზე მეტად აგლია ეს არის სოლიდარობის განცდა. სოლიდარობა საზოგადოების გახლავთ მისი შემდგარობის, მისი სიმყარის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი კრიტერიუმი. სამწუხაროდ ეს ძალიან ხშირად ეს ასე ვთქვათ, გულცივი, არასერიოზული დამოკიდებულება, ან გაუცხოება, ან სტიგმატიზაცია ძალიან ხშირად საუბედრო საზოგადოებას ბუმერანგის პრინციპით თუ განუბრუნდება ხოლმე, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი სფერო, სადაც რომელიმე ერთი თქვა სახელმწიფო აიღებს მარტო თავის თავზე ამას. ეს არის ჯაჭვურად მიბმული ოჯახიდან დაწყებული ალბათ სახელმწიფო. ამიტომ უნდა დაუბრუნდეთ ნიკოლოზის კითხვას, რომელსაც ჩვენ პასუხი გაწყდა, ასე ვთქვათ, ამ მომენტში და თუ შეიძლება რომ დაუბრუნდეთ ისევ ნიკოლოზმა კითხათ, აი ოჯახმა რა უნდა ქნას ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მართლა სპეციალისტის ჩართულობა ამ შემთხვევაში გახლავთ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ძალიან სწორი დამოკიდებულება, იმიტომ რომ სანამ ჩვენ არ გვექნება ეს პრევენციის მექანიზმები, ფსიქიატრიული პრევენციის მექანიზმები, სუიციდის პრევენციის მექანიზმები აწყობილი სისტემურ დონეზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამგვარი გამოვლინების შემთხვევაშიც აღვიქვათ ამ რისკის სერიოზულობა და მიმართოთ სპეციალისტებს. და კიდევ ერთი კითხვა მაყურებლისგან. სტიგმა და ძალიან ხშირად არ უსწორებენ, ასე ვთქვათ, რეალობას და პრობლემას. მაგითო გადავწდი აი ამ შეკითხვაზე პასუხს, ძალიან დიდ როლს ამ შემთხვევაში მუშაობს სტიგმა. სტიგმა იმისა, რომ სიცხვილია მიმართო ფსიქიატრს, სიცხვილია გადავახეთ ნაკლებად
გეუბნებათ ეს პრობლემა, იმიტომ რომ არაერთმა ცნობილმა სახემ თქვა, რომ მე მიმკურნალია და ვფიქრობ ჩვენ ნელ-ნელა ეს პრობლემა დავწვევთ. გადავლახეთ თქვენი აზრით ეს. არა, რა თქმა უნდა, ვერ გადავლახეთ. თუმცა დავიწყეთ ლაპარაკი ამაზე ხმამაღლა. დავიწყეთ ლაპარაკი და დავიწყეთ ურთიერთობა იმ დონეზე, რომ არ არსებობს ტაბუირებული თემა, როცა საუბარი ეხება ადამიანის ბილი გვტკივა სტომატოლოგთან მივდივართ, მუცელი გვტკივა გასტროენტეროლოგთან, შფოთი გვაქვს მივდივართ ფსიქიატრთან. ერთი კითხვა კიდევ, რომელიც თვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია. გენეტიკური სუიციდი არსებობს ეგეთი ცნება. რა უნდა ქნას იმ ოჯახმა, რომელსაც რეალურად აქვს ეს გამოცდილება, როგორ დაიცვას თავი შესაძლო, რა ვიცი, სიტუაციის გართულებისგან. მე გამიჭირდება რომ ერთ მნიშვნელოვანი აი რაღაც ისეთ რეცეპტურ სახით მოგცეთ. ყოველ შემთხვევაში ფაქტი არის ის, რომ ამგვარი წინასწარ-განწყობები არსებობს, მათ შორის გენეტიკურ დონეზე შეჭიდული და ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით დიდი რისკ მატარებელი ჯგუფი ადამიანებისა და განსაკუთრებული მეთვალყურეობა ჭირდებათ და ესე ვთქვათ, განსაკუთრებული ფსიქიური ჰიგიენის პირობებში და მნიშვნელობა არ აქვს რა ასაკშია ოჯახის რომელიმე წევრი, ამას ასაკი არ აქვს. არანაირად, თუმცა არსებობს, რა თქმა უნდა, გარკვეული ასაკობრივი რისკ ჯგუფები, როცა განსაკუთრებული მეტია, აი თქვენ ახსენეთ პუბერტატული პერიოდი, როცა ფსიქიკა იცვლება, ყალიბდება ადამიანის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორია აი ამ ასაკობრივი ჯგუფების ადამიანებში. მოკლედ 40 წამი ურთიერთობისთვის, 40 წამი მხარდაჭერისთვის, 40 წამი ჩახუტებისთვის, სწორედ ამას გვთავაზობს დღეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, რომ ერთად შევაჩეროთ სუიციდი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. საზოგადოება არ არის სოლიდარული. ალბათ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფრაზა, რომელიც დღეს თქვენ თქვით და ალბათ ნებისმიერმა ჩვენგანმა ამაზე უნდა ვიფიქროთ, რომ არ გამოგჩეს ზუსტად ის სიგნალები და მინიშნებები, რასაც ძალიან ხშირად გვაძლევენ ადამიანები და ჩვენ არ აღვიქვავთ ამას შესაძლოა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. 40 წამი ჩახუტებისთვის არ უნდა გამოვიყენოთ, მაშინ როდესაც უკვე გაჩნდება ბავშვი, უნდა დავიწყოთ ჩასახვისთანავე და არაფერი იმაზე კარგი სანახავი, როდესაც ორსულ დედას მუცელზე უკავია ხელი და ეფერება თავის შვილს. სწორედ ემოციურ ბმაზე, კავშირზე, მშობლისა და მუცელად ყოფნის დროს შვილზე ვისაუბრებთ ჩვენ ხუთშაბათს, დანო დღეს თიკა წერეთელთან ერთად და ერთი განსაკუთრებული სტუმარი შემოგვიერთება, რომელსაც ჩვენ თვიდან თვემდე მოუთმელად ველოდებით ხოლმე. თიკა, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, დღეს მართლაც ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ჩვენი ცხოვრების, საერთოდ ადამიანების ცხოვრების. ეს არის მუცლად ყოფნის პერიოდი. საერთოდ ჩვენ ხშირად გვისაუბრია იმაზე, რომ ზრდასრულობისას არსებული სხვადასხვა პრობლემა არის ჩასახული ბავშვობაში და ძალიან ხშირად ისეთ პერიოდშია ჩასახული და ისეთ დროს, როდესაც ჩვენ წარმოდგენაც კი არ გვაქვს, საიდან და როგორ გაჩნდა ესა თუ ის პრობლემა. მოკლედ, მუცლად ყოფნის პერიოდი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვრავს ადამიანის პიროვნებას და მის ხასიათს და მის სხვადასხვა საგნებისა და სამყაროს მიმართ დამოკიდებულებებსაც კი. ბუნებრივია, დედა, რომელიც არის ორსულად, უნდა იყოს ძალიან კარგ გარემოში და სტრესი მისთვის არის ძალიან მძიმედ გადასატანი, იმიტომ რომ შეიძლება დედა მადულად გადაიტანოს, მაგრამ ბავშვზე გადადის ეს სტრესი პირდაპირ და შემდეგ უკვე, როდესაც გაიზრდება ბავშვი, ეს არ არის ერთჯერადი სტრესი, ამ სტრესმა შეიძლება სხვადასხვა ძალიან არასასურველი ფორმით იჩინოს თავი. ასე რომ ორსულებს განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ, განსაკუთრებით მზრუნველობით უნდა მოვექცეთ და ასევე თვითონ ორსულები უნდა იყვნენ ძალიან მზრუნველები და ყურადღებიანები საკუთარი შვილის მიმართ, იმიტომ რომ როდესაც დედას ემოციური კავშირი არ აქვს თავის შვილთან ორსულობის პერიოდში, ეს სხვადასხვა პრობლემას იწვევს, მოკლედ ფსიქიკურ განვითარებაზე და საერთოდ ბავშვის განვითარებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს დედის ემოციური კავშირი შვილთან. ასევე თუ დედა ხშირად კარგ ხასიათზეა, ეს ბუნებრივია გადაეცემა ბავშვს და შემდეგ ამან შეიძლება იმოქმედოს ბავშვის ხასიათზეც კი და მის პიროვნულ ნიშნებზე. მოკლედ დღეს ძალიან ბევრ რამეზე ვისაუბრებთ. მე ხელში მიჭირავს ეს არაჩვეულებრივი წიგნი საკრალური აღზრდა, რომლის ავტორიც გახლავთ ბატონი შალვა ამონაშვილი, თავის შვილიშვილთან ერთად, ნინო ამონაშვილთან ერთად და ეს არის ორსულობის პერიოდზე და ასევე 3 წლამდე ასაკზე ბავშვებზე როგორ აღზარდოთ, როგორ მოვეფეროთ, როგორ ვაბანაოთ, ორსულობისას რა უნდა გავაკეთოთ და ასევე რაც მთავარია, თურმე ძალიან მნიშვნელოვანია, ბავშვის ჩასახვამდე პერიოდი როგორ იქნება, მოლოდინები როგორი გვექნება. მოკლედ, მე მინდა სტუმრად მოვიწვიოთ ჩვენი სტუმრები სტუდიაში შალვა ამონაშვილი და ნინო ამონაშვილი. ბატონო შალვას არ ჭირდება წარდგენა, მაგრამ მე მაინც არ დავიხლები და სიამოვნებით წარვადგენ, აკადემიკოსი, ფსიქოლოგი, პედაგოგი, ჩვენი ძალიან საყვარელი სტუმარი და შეიძლება ითქვას, რომ განძი საქართველოს. მოგესალმებით ბატონო შალვა. ჩვენ ძალიან გვიხარია თქვენ რომ მოდიხართ ხოლმე ველოდებით ერთი კვირით.
ძალიან გელოდებით ხოლმე ბატონო შალო, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცას განსაკუთრებულს გვეუბნებით. აი ამ წიგნის შესახებ თუ შეიძლება მე ერთი აღმოვაჩინე რომ თურმე ძველი ჩინელები და კორეელები ბავშვის დაბადების ასაკს ითვლიდნენ მისი ჩასახვის დღიდან და არა დაბადების დღიდან. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი ყოფილა ეს ორსულობის პერიოდი და მოცლად ყოფნის. რას ეხება ეს თქვენი წიგნის საკრალური აღზრდა? ჯერდი ეს წიგნი არის გაგრძელება ადრე გამოცემული წიგნისა, რომელსაც ქვია აღზრდის სიმფონია. ის მე დავწერე სრულიად საქართველოს პატრიარქის თხოვნით და დავალებით და ეს მისი გაგრძელება არის. ეს ეხება ბავშვის აღზრდას მოცლად ყოფნის პერიოდში და რო დაიბადება დაახლოებით 3 წლამდე. როცა ფორმირდება ხო რეალურად ადამიანი 3 წლამდე. კი. 3 წლამდე ის იმდენად სიძენს, რაც მთელი ცხოვრების საგზელად გამოადგება მას. მთელი ცხოვრებისა. ეს არის მეტყველება, ეს არის რაღაცნაირი ქცევათა ნორმები და რაც თავარია ითესება თესლი, რომელიც მე უნდა გაღივდეს. გამიგეთ, გაღივდეს შეიძლება ჩემს სასახშიაც კი, მაგრამ ეს ითესება. მაგრამ ეს თესლი ჩაყრილი არის მუსლად ყოფნისას შესაძლებელია. კი. აზრის თესლები ძალიან ნელა აღივდებიან და დიდი დრო უნდა ამას. სწავლებისა უცბად, მაგრამ აზრისა დიდი დრო უნდა. ნინა, შენთან გადმოვალ, შენ რა ფორმით ხარ ამ წიგნში ჩართული? თანაავტორი ხარ, როგორც ვიცი და ხო, მოკლედ ზაფხულის დაწყებამდე შალვა მითხრა რომ რაღაც ამ წიგნის გამოცემას გეგმავს და იქნება რაღაცა შენცო ჩაერთო რაღაცა კუთხით და თავიდან დავიწყეთ ესე რომ მე ვკითხულობდი რაღაცა ერთად ვარჩევდით თითოეულ ნაწილებს და მე მივედით იმ დასკვნამდე რომ მოდი იქნებ მე ჩავწერე თქვა როგორც პირადი ქალის გამოცდილება რომელსაც უკვე ყავს შვილი, ჩემი შვილი 12 წლის არის. ანუ მართალია ეს 12 წლის წინ იყო ეს პერიოდი, როდესაც გავიარე, მაგრამ იმდენად კარგად მახსოვს ყველაფერი, რომ და გადავწყვეტეთ, რომ ესე ჩემი რაღაცა პატარ-პატარა ჩანართები არის, როგორც რეალური ქალის გამოცდილება და ასევე მოვძებნეთ რაღაცა საინტერესო ფაქტები ორსულობის შესახებ, მეცნიერული ფაქტები და ესენის ჩამატებული ეს წიგნები მოგიტანეთ ყველას. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის ძალიან ბატონო შალვა, მოდით ვისაუბროთ ზოგადად ორსულობაზე და მოცლად ყოფნის პერიოდზე. რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი? იცით რა, მე-16 კვირაში რომ არის ბავშვი მუცელში, უკვე გარეგნულ გამღიზანებელებს ითვისებს, ღებულობს. ბგერით გამღიზანებელებს, ეს არის მუსიკა, ეს არის ადამიანთა მეტყველება, ხმაური თუ სხვა ამგვარი. ამ დროიდან უკვე ფიქსირდება მისი აზრდის რეალობა. 12 კვირიდან ბატონ შალვა? მე 14 კვირიდან, დიახ. ეს მეცნიერულად შეიძლება ადრეც იწყება ეს, მაგრამ ჩვენ მანამდე მეცნიერულად ვერ ხედავთ ამას. და ამ კვირიდან კიდევ ბავშვი უკვე რეაქციას ახდენს. როგორი რეაქცია ესა? თქვა თუ გარედან ცუდი ბგერებია, თქვა დედა, მამა, სწორედ ამ წუთას მოუნდათ მათ რაღაცნაირი კამათი და ჭუბი და სხვა ამგვარი. ბავშვი მას გრძნობს. და იმალება როგორც ამბობენ, იკუმშება. იკუმშება, თუ ხელები უნდა წაიღოს, რომ დაიფაროს ყურებს, ესე იგი, მასში ჰარმონია და დისჰარმონიული განცდები იწვევს გაღიზიანებას. ავტომატურ რეაქციას იწვევს ის იწყებს. ასევე ცუდი მუსიკა, სადაც მეტი გრუხუნი არის, ხმაურია, მელოდიები ნაკლებია, მაგრამ თუ კლასიკური მუსიკაა, ბავშვი ყოველთვის თითქოს მიუყურადებს, გაყუჩდება ხოლმე. თუ დედა და მამა ალერსია და ექცენერტნებს, ასევე გაყუჩებულია. მასთან მეიწყება აღზრდა. რა არის აღზრდა? საუკეთესო ხატების ჩათესვა ბავშვში. პირდაპირ ჩათესვა. ხატი ჩაითესება, რომ მე გამოღივდეს. აღმოცენდეს არა და კარგი ბგერები არის, კარგი მეტყველება არის, კარგი მუსიკა არის, სიმშვიდეა, ყველაფერი ეს ბავშვის როგორც ხატები ესე ისახება. ამიტომ ამ პერიოდიდან ბავშვის აღზრდა უკვე სოციალიზერულ ხასიათს ღებულობს. გავაგრძელოთ საუბარი შემდეგ რეკლამის დროს ჩვენს ჩავთესოთ, რომელიც აუცილებლად ამოვა მოგვიანებით. რამდენიმე წუთში არჩეულებრივი სტუმრები დაგიბრუნდებით დროებით. იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენს დედაქალაქში 13 საათია და დროა გავიგოთ რას ვნახავთ ცლად ქრონიკაში 2-ზე. მე მინდა მივესალმო ნატა ქაჯაეს, რომელიც სწორედ მოკლე ანონსით გვიერთდება. მოგესალმები ნატა. დანიკო, მოგესალმებით, მოკლედ გაგაცნობთ იმ მთავარ თემებს, რომლებზეც ცლად მოგიყვებით ზუსტად 1 საათში. საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და აზერბაიჯანის პრეზიდენტის საუბრის მთავარი თემა დავით გარეჯი იყო. გიორგი გახარიასა და ილჰამ ალიევს შორის მიღწეული შეთანხმებით ხვალიდან გარეჯის კომპლექსის ყველა ეკლესია ქართველი სამღვდელოებისთვის გაიხსნება. ჩვენ გვქონდა აბსოლუტურად ღია საუბარი მიმდინარე პრობლემებზე და როგორც შედეგი შემიძლია გითხრათ, რომ ხვალიდან
ქართული სამღვდელოებისთვის კომპლექსის ფარგლებში არსებული ეკლესიები გაიხსნება და შესაბამისად ჩვენ ნაბიჯ ეტაპობრივად ამ მიმართულებითაც უნდა გქონდეს სერიოზული პროგრესი. ეს პრობლემა უნდა გადაწყდეს ორი ქვეყნის ინტერესების, ნაციონალური ინტერესების გათვალისწინებით, ისტორიული მემკვიდრეობის და ეკლესიის ინტერესების გათვალისწინებით. ეს არის ჩვენი მიდგომის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი. მოსამართლეთა შერჩევის პროცესს და პარლამენტში მიმდინარე გასაუბრებებს ევროკავშირის ელჩი ეხმაურება. კარჰალცერის შეფასებით მოსამართლეთა შერჩევის პროცესი უპრეცედენტოდ გამჭვირვალეა. კიდევ რა თქვა ევროკავშირის ელჩმა მოსამართლეების შესახებ, მოგიყვებით ქრონიკაში 2 საათზე. ბოლო 11 თვის განმავლობაში ამ პროცესში აქტიურად ვართ ჩართული. როგორც იცით, იყო კითხვები შერჩევის პროცედურასთან დაკავშირებით, ასევე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კანდიდატების წარდგენის პროცესზე. თუმცა, რასაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ვხედავ პარლამენტში, არის კარგი ამბავი. საქართველოს ისტორიაში მოსამართლეების შერჩევის პროცესის გარშემო არასდროს ყოფილა ასეთი დეტალური განხილვა და გამჭვირვალობა. ვფიქრობ, ეს ძალიან კარგია. ეს ნიშნავს, რომ ყველა შეუძლია შეფასება გააკეთოს მათ შორის პარლამენტის წევრებს, რომლებაც საბოლოო და მოსამართლეების შერჩევაზე სწორი დასკვნა უნდა გააკეთონ. ეს უნდა იყოს შეფასებული უმაღლესი პროფესიული და პერსონალური სტანდარტების შესაბამისად. ასე რომ რამდენიმე კვირაში პარლამენტსა და პარლამენტის წევრებისთვის იქნება მისაღები მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ამ ინტერვიუების საფუძველზე დასკვნის გასაკეთებლად. საქართველოსა და რუსეთს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა, რაც უფრო სწრაფად აღდგება, მით უკეთეს იქნება საქართველოსთვისაც და რუსეთისთვისაც. ეს განცხადება საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა. დავით ზალკალიანმა ჟურნალისტებთან ისაუბრა 20 ივნისის შემდგომ შექმნილ ვითარებაზეც და იმ ბარიერზე, რომელიც აქციების შემდეგ რუს ტურისტებს შეექმნათ. უფრო ფრთლად ამ თემაზე მოგიყვებით 1 საათში. ამ და სხვა მთავარი თემებით ერთმანეთს ზუსტად 1 საათში შევხვდებით, დროებით გემშვიდობებით. დიდი მადლობა ნატა ქაჯაიას, დანარჩენს ჩვენს ვსვლათ უკვე ქრონიკაში 2-ზე ვნახავთ. გადაცემას ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ ძალიან საინტერესო თემით, ორსულობა და მუცლადყოფნის პერიოდია ჩვენი თემა. ჩვენი სტუმრები არიან ნინო და შალვა ამონაშვილები და ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი წიგნი, რომლის პრეზენტაციაც ძალიან მალე იქნება, საკრალური. და მე გადავფურცლე ახლა თიკა სხვადასხვა თავი და ერთ-ერთ წავაწყდი, რომელიც სვამს აი ესეთ კითხვას, რად გამაჩინეთ უდედობა არ იცოდი და საერთოდ ძალიან ბევრ გულის ამაჩუყებელ და ემოციურ სიტყვებს და ინფორმაციას ნახავთ აქ. ხო, ძალიან ბევრს და თან პასუხებსაც ნახავთ, რაც მთავარია, ბატონო შალვა, აი ამ შეკითხვიდან მინდა გადმოვიდე. ხშირად ხდება ხოლმე, რომ ემოციური კავშირი ორსულ დედასა და მუცლადყოფ ბავშვს შორის არ არის და ეს მე როგორც წავკითხე, იწვევს სხვადასხვა დარღვევებს, შეიძლება ფსიქიკურ აშლილობასაც და ასე ბავშვი შეიძლება იყოს ცოტა აგრესიულიო, აი რამდენად არის გამართლებული და რამდენად საჭიროა ეს კავშირი. ეს ყველაფერი გამოკვლეულია მეცნიერულად. დიახ. ყველა საკითხი რაც განხილულია მეცნიერ საფუძველს ემყარება, მაგრამ მე ის ფაქტები არ მომაქვს, რომ არ მოვაწუნო ხას თავს. დიახაც თუ დედას არ უნდა შვილი, ებრძვის შვილს, ამ ცნობს რაღაცნაირად მოიცნოს ეს განცდები აქვს, არა? მაგრამ შვილი მაინც დაიბადება, მოხდება ძალიან დიდი სირთულე აზრდაში. გაუჭირდება აზრდა დედას. ბავშვი აგრესია ისადგურებს, იღვიძებს აგრესია. ანუ გადადის ეს ბავშვი ყველა შემთხვევაში. გახდება რომ ბავშვი 9 წლისა 12 წლისა ეს აუცილებლად ამას გამოადეს. დედას უფრო და უფრო გაუჭირდება ბავშვის აზრდა. რა შეიძლება გააკეთოს დედამ? ალბათ ბოდიში მოუხადოს შვილს, გაიხსენოს ეს წარსული, იტიროს მასთან დადასრებით, ილოცოს რაღაცა, არ ვიცი, მაგრამ ეს უთუოდ მოხდება, ამიტომ რა საჭირო რომ დედამ შვილი მიიღოს თავიდანვე როგორც ნატრა ესაუბროს შვილს, ეჩურჩულოს, გულში იფიქროს შვილზე, ზღაპრები უკითხოს ჩურჩვილთა და ხმამაღლა. ეს მუცლადყოფნის პერიოდში. კი, მუსიკას უსმნოს კარგს, კარგ ადამიანებს შეხვდეს, ცუდთან ახლოს არ იდგეს დიდხანს. ქმართ სარეჯიჯღნოს და არეჩხნოს და სხვა არ ქონდეს გაუგრობა არავისთან. ეს ცოტა შეუძლებელია ბატონო შალვა, რომ აზრდეს არ ჩემოჯერფასო. კი, მაგრამ ძალიან რთული ალბათ. ამ სირთულეს უნდა გაუძლოს ფეხმძიმე ქალმა 9 თვეა. ხელი უნდა შეგვიწყოს ამაში ალბათ მშობლებმა, იქ დედამთილია თუ მამამთილია და სხვა ყველამ უნდა შეუწყოს ქალს ხელი, რომ აზრდის პროცესმა არ განიცადოს რჩევ ქმარმა ალბათ, ხო, აი ნინოს უწერია აქ ბატონო შალვა, რომ ჩემთვის ძალიან ლაპარაკი. მამებზე მამებზე რომ მოყავს სახში, პირველ რიგში რა გავაკეთოთ, მოეფერე ამ უცას კაცს ამ ნახევარ სფერო რომ არის, იქ შენი სისხლი და ხორცი ისახება. მოეფერე დაელაპარაკე, უთხარი სად იყავი დღეს, რა იმუშავე, რა გაცდები დაბრუნდი. ელაპარაკე ცხოვრებაზე. ბავშვს. გონიათ ბავშვი არ ითვისებს ამას? მას უკვე ღია
მეტყველების ფუნქცია. ის ასე როგორც მაკაც ისურტავს სამას და გავარა წელიწადნახევარი უნდა ლაპარაკი დაგვიბრუნოს უკან. როდის უნდა მოხდეს ეს წელიწადნახევარი, უნდა მოხდეს დიდი კულტურა. ეს ეხლა ხდება უკვე. ამიტომ ალერსი მეუღლისა პირველი ფუნქცია. ასე კი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია მამების დამოკიდებულებაც და ოჯახის წევრების დამოკიდებულებაც, რადგან დღეს ფსიქიკური ჯანმრთელობის მსოფლიო დღეა და ძალიან მნიშვნელოვნად გადაწყვეტს ადამიანის ფსიქიკურ მდგომარეობას ის თუ როგორ იყო და როგორ ცხოვრობდა ის დედის მუცელში. ხო და არსებობს სხვადასხვა კვლევა, 10-ჯერ უფრო მეტია დაუშვათ ფსიქიკური ჯანმრთელობის რისკი, თუ კი დედა არის სტრესულ მდგომარეობაში და შეიძლება ამან გამოიწვიოს პიროვნული აშლილობა, ემოციური არამდგრადობა, შფოთვითი აშლილობა, შიზოფრენია, ანტისოციალურობა, მოსაზღვრე პიროვნების აშლილობა, ნარცისიზმი, ობსესურ-კომპულსიური აშლილობა, პასიური აგრესიულობა, დეპრესიულობა და ასე შემდეგ. მოკლედ, ან რაც შეიძლება, ეს არის კვლევით დადასტურებული, მე ხარ რაც წავიკითხე ბოლოდროინდელი კვლევა, ბატონი შალვას დამეთანხმება, რომ სტრესის ქვეშ არ უნდა იყოს ქალი ორსულობის დროს, იმიტომ რომ შესაბამისად ბავშვიც ფაქტორად ეს არის ბავშვის დაცვა. ხო გვაქვს ბავშვის დაცვის დღეობით, მაგრამ ბავშვი უნდა დავიცვათ ჯერ კიდევ იქ კიდე საშოში არის დედის საშოში, ხო? სიმშვიდე ოჯახში, სიყვარული, პატივისცემა დიდი, რაღაცა კომფორტი უნდა შევქმნათ ქალს. რაც კი შეგვიძლია, ეს შეიძლება ქოხშიაც კი შექმნა თავისთავად. სასიამოვნო გარემო, სხადია. დიახ, სასიამოვნო გარემო. სიყვარული თავიდან უჭირდება. თუ ესეთი ვითარებაა, ბავშვის განვითარება ნორმალურად ხდება. ბავშვი ითვისეს სიმხატებს, რაც მომავალში უნდა გამოიდეს როგორც მისი კულტურა. დამოკიდებულება ადამიანებთან. ის ამჟამად სოციალიზების პროცესში არის. ამიტომ უნდა შეუწყოთ ხელი ძალიან ქალს და ქალმა პირველ რიგში. სულ რამეს არ უყუროს. ანუ ტელევიზორსაც არ უყუროს. არ უყუროს. კაცო განა ყველაფერი წაიკითხა მას როცა 15 და 18 წლის იყო. წაიკითხოს კაცო, ვაჟაფშევლა იკითხოს, ილია იკითხოს, აკაკი იკითხოს, ლექსები ისწავლოს, ზეპირა. როან გადაიკითხოს. გამზრდელიც იკითხოს, კი. ეს ყველაფერი უნდა იკითხოს, ყველაფერი კარგი რაც გამოტოვა. არ უყუროს ცუდ სერიალებს. ამ არგენტინოს თუ რაღაცას გასულ არ არის ეს საჭირო, იმიტომ რომ მისი განცდები ბავშვის აზრდის კვალია. ნინო, აი აქ გიწერია და მე მინდა ეს თქვა რომ ისე დაგვაახლოვა ჩვენ სამნიო, როდესაც შენი გზენი, შენი მეუღლე როგორ გეფერებოდა, მაშინ როცა იყავი ორსულად, ხო? ანუ ოჯახის იდილიას ორსულობა და სწორად დაგეგმა კიდევ უფრო მეტად უწყობს ხელს. ნუ ჩვენ შემთხვევაში ასე იყო და მე პირადად ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ბავშვის განვითარებისთვის, რომ რაღაცნაირი კომფორტი რასაც შალვა ამბობდა, მის გარშემო და დედის გარშემო იყოს. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ასე იყო, რომ ახლა ჩემი ქმარი გამიმართლა, რომ ჩართული იყო ძალიან აქტიურად ორსულობის დროსაც, მშობიარობის დროსაც, რაღაცნაირად კი, იყო ბოლომდე. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით ვიხსენებთ ხოლმე, რომ ბოლოს მე თვითონც აღარ მახსოვდა საერთოდ იყო თუ არა, მაგრამ ნუ რაღაცა ძალიან ვამაყობ ამ ფაქტით და ძალიან დამეხმარა მართლა და მერეც ძალიან აქტიურად იყო და თვითონ ეს ყველა ეტაპზე ჩართულობა თვითონ მამასაც ძალიან ეხმარება მერე რომ დაამყაროს ის კავშირი ბავშვთან, იმიტომ რომ დედას რაღაც ავტომატურად აქვს ხშირ შემთხვევაში. ხო, იმიტომ რომ ნუ მუცელში უზის და ბუნებრივიც არის და მამას უნდა ჩამოუყალიბდეს ეს კავშირი ბავშვთან და აი რაც უფრო ადრე იწყებს მამა ურთიერთობას ბავშვთან იგივე მუცლად ყოფნიდან უფრო უმარტივდება მერე ამ კავშირის დამყარება. ნამდვილად და ჩვენ შენახსენე ნინო მშობიარობისთვის ძალიან დიდი მომზადება ჭირდება საერთოდ დედებს ბევრს ეშინია ამის გამო გადაწყვეტს ხოლმე რომ საკეისრო გაიკეთოს და ბატონო შალვა თქვენი აზრი მაინტერესებს რას ურჩევდით რეკომენდაცია რა შეიძლება იყოს თუ არ არის აუცილებლობა საკეისრო დაბადება ეს მისი აზრდის საუკეთესო პირობა იქნება. ნორმალური და როგორც საერთოდ ბუნებრივად იბადებოდნენ და იბადებიან ბავშვები. მაგრამ საკეისროს ვითარებაში ალბათ რაღაცას იმსუბუქებს ანდა გართულებული მდგომარეობა. ეს როგორც გამოვალი მდგომარეობა. თუ კი შეიძლება ბავშვი ნორმალურად დაიბადოს, ამას უნდა შეუწყოს ხედი ექიმაც, იმანაც ვინც ღებულობს ბავშვს და რასაკვირველია დედამაც პირველ რიგში. თვითონ მშობიარობის პროცესი ბავშვისთვის. საკეისრო როცა აიხსნება, იცი და ბავშვი ამოყავს, ეს უკვე მისთვის ტრამვაა.
ტრავმის გარდა ბრძოლის უნარიანობას უკარგავს. ესე იგი რაღაცა თესტი ჩავარდა მასში. გამიგედა? არ ვიცით ერთი გამოლინდება ესა, მაგრამ სიფსუქნეო ამბობენ ბუნებრივი გზით დაბადება არ არის ტრავმა ბავშვისთვის. ესეც ხო რაღაც გარკვეული დაბადება. ესაც კი არის რაღაც, იმიტომ რომ უნდა რაღაც სიზნელე გაიაროს, ხრელი უნდა განვლოს. ანუ ბუნებრივად უნდა გაარღვიოს ეს ბარიერები, ფსიქოლოგიური ჩარევის გარეშე. ხო, მე როგორ მივიღებ ჩვენ როგორი ხალის, როგორ დედას დაუწევთ გულზე ბავშვს, ეს ტრამირობელობა იქვე მოიშლება. თუმცა ბატონ შალვა, თვითონ მშობიარობა არის იკუმშება ჩვენი ორგანიზმი და ის ცდილობს რომ გამოდევნოს ხო ბავშვი. ეს ძალიან დიდი სტრესი ხო არის ბავშვისთვის. არის, მაგრამ ბუნებამ დააწეს ეს სტრესი, ამიტომ და მივიღოთ ეგ. მაგრამ როგორ შეხვდები ბავშვს, ეს არის მე მშობიარობისთვის მომზადება ბოდიში ბატონ შალვა ძალიან მნიშვნელოვანია დედებისთვის და მე აღმოვაჩინა ერთ-ერთი მშობელთა სკოლა, სადაც სხვადასხვა სახის მომზადება არსებობს, როგორც ფიზიკური, ასევე სუნთქვითი ვარჯიშები და მოდით ვნახოთ, რას გვირჩევენ სპეციალისტები და მე ისევ დაგიბრუნდებით. მშობიარობის მოსამზადებლად ვამზადებთ როგორც ფიზიკურად, ასევე სუნთქვითი ვარჯიშებით. ვარჯიშები გვეხმარება იმისთვის, რომ ორსულობის პროცესი მიმდინარეობდეს კარგად, დისკომფორტი არ ქონდეს, ტკივილი არ ქონდეს, თუნდაც ზურგის, წელის, ფეხების, შეშუპებები არ არის ხოლმე პრაქტიკულად. ტყელტერფიანობის პროფილაქტიკისთვის ხდება ვარჯიშები, რომელიც ხშირად ვითარდება ხოლმე ორსულობის დროს. სხვადასხვა ტრიმესტრში სხვადასხვანაირი ვარჯიშები არის საჭირო. სუნთქვითი ვარჯიშების სწავლება ხდება ეტაპობრივად, იმიტომ რომ სხვა სუნთქვები გჭირდება მშობიარობის დროს და შესაბამისად ვასწავლით ჭინთვებსაც. ჭინთვების სწავლება ხდება, როგორც უკვე აღმოჩნდა, მშობიარობამდე ერთი თვით ადრე. სუნთქვითი ვარჯიშები ძალიან გვეხმარება, ჩვენ პირველ რიგში გვეხმარება ტკივილის შესამსუბუქებლად. ბავშვისთვისაც, ნაყოფისთვისაც არის ძალიან დიდი დატვირთვა მშობიარობა, იმიტომ რომ ამ დროს იგი განიცდის ჟანგბადის ნაკლებობას. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როგორ ვისუნთქოთ ტკივილების დროს და ტკივილებს შორისაც კი. იმიტომ რომ ტკივილებს შორის სუნთქვებით ჩვენ ჟანგბადს ვაწვით მაქსიმალურად ბავშვს და ვეხმარებით მას, რომ მოიკრიბოს ძალები და გამოვიდეს სამშობიარო გზებში და მშობიარობა დასრულდეს კარგად. გარდა ამისა, ჩვენ ვისვენებთ და ორგანიზმს ვაწვით ჟანგბადს, რომ მოვემზადოთ შემდეგი ტკივილისთვის. ვასწავლით მასაჟებს, რომლებსაც ძალიან ეხმარება მეუღლე მშობიარობის პროცესში, ასევე ჭინთვების დროსაც. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მართლა თუ კი რამე როგორმე შეგიძლიათ რომ გააკეთოთ ეს ვარჯიშები ისწავლეთ. მე პირადად ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი სუნთქვითი ვარჯიშები ძალიან გამომადგა. ბევრად შეამსუბუქა მშობიარობის პროცესი და თან მომზადებულებით იქნებით. ჩვენ გვაქვს შეკითხვები მშობლების და მე მინდა ამ შეკითხვებზე გადავიდე. მოდით მოვისმინოთ ერთი შეკითხვა, რომელიც ძალიან ბევრ მშობელს აინტერესებს ასევე ალბათ. მაინტერესებს, როგორ უნდა შევუწყოთ ხელი 7 წლის ბავშვს ოჯახის ახალი წევრის დაბადება, რომ არ იყოს მისთვის სტრესი და არ იეჭვიანოს. იცით რა, თუ არ შევუწყეთ ხელი, ესე იგი არ მოამზადეთ უკვე დაბადებული ბავშვი, შეიძლება მან იეჭვიანოს ძალიან, იმიტომ რომ დედა მთელი ყურადღებით გადადის ახლა დაბადებულზე. და უკვე დაბადებული ეჭვიანობს და ძალიან ცუდი შედეგებიც არის ფიქსირებული. ამიტომ ხშირად მე დაუძახოს დედამ ბავშვს და უთრას, აქ შენ დაიკო არის. თავიდანვე. შენი ძამიკოა. აბა დაელაპარაკე. ნახე როგორ ის გამოგეხმაურება, უნდა უთრას, ხო და ეხლა დამეხმარები მის აზრდაში. უნდა აუხსნას რომ მე ბევრი დრო დამჭირდება მის, მაგრამ თუ შენ არ შემეშველები, გამეჭირდება. ისე უნდა მოამზადოს როგორც თავის თანაშემწე. როგორც მზრუნველი და დრო დასჭირდება მეტი. ეს არის მეგონი ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ოჯახის ფაქტორი მაინც რჩება დროის სიმცირე. არადა ის ითხოვს ბევრს. კი, როცა დაიბადება, ხშირად ჩართოს ვითომ აღზრდაში. ვითომ მიანდოს და ერთი წუთი უყუროს, ან რაღაცა მოეფეროს, რაღაცა მიაწოდოს, არ ვიცი მე, გააქალოს თუ აკვაში წევს და რაღაცა გაუკეთოს, რომ ბავშვმა იგრძნოს. დედას ეხმარება თავისი დის თუ ძმის აღზრდაში. ხო, მაშინ ეჭვი აღარ ჩდება და აღარც ის გაუგებრობა, რაც მე შეიძლება გადაიზარდოს. და ეს ბუნებრივიც არის, ალბათ რომ ეჭვიანობს უფროსი ბავშვი. კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს ბატონო შალვა, მოვისმინოთ ორსულისგან. რა შემიძლია გავაკეთო ორსულობის პერიოდში და მშობიარობის მერეც, რომ არ გავიარო აი ეს პოსტ მშობიარობის დეპრესია?
ესე პოსტმშობიარობის დეპრესია რომ არ გაიაროს, რა უნდა გავაკეთო იმისთვისო? ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს სიყვარულოს ბავშვს. მუცელში. და მუცელში ეს სიყვარულოს ბავშვს. ამზადოს თავი ბავშვის მისაღებად. ის უკვე სოციალურად სხვა ადამიანი ხდება, ქალი. არ იყო დედა და დედა ხდება, და იყო ერთი შვილის დედა და ორი შვილის ხდება უკვე. ესე იგი, სოციალურად, ფსიქიკურად მოამზადოს თავის თავი. უყვარდეს ბავშვი. ეს უპირველესია. მეორე, უნდა გაითვალისწინოს, რომ ამას მოხდება სიზნელები, რა თქმა უნდა. სიზნელები უნდა მიიღოს ესაც როგორც ბუნების კანონი. და როცა ვიცით, რომ ეს აუცილებელი ასე და მას ვერაფერი ვერ უშენის, მაშინ მშვიდებით უფრო არა და ვღებულობთ ამას როგორც წესი. თქვენ თქვით, რომ ვიფიქროს ბავშვი, აი როგორ უნდა ვიფიქროთ, რამე წინასწარი განწყობები უნდა გქონდეს ბავშვის? აუცილებლად. არ მარტო ვიფიქროთ, ველაპარაკოთ კიდეც ბავშვს. უკვე თქვი ველაპარაკოთ, ესეთი წესი კი არის. ვიღაცამ გასულ ასეო დიდი ქაღალდი აიღეთო, ასე და ზაბრივით გააკეთეთო და წვრილი პირიდან დაიდებო დიდ მუცელზე და ეთურჩილები ბავშვს. ეთურჩილები ელაპარაკები ბავშვს, ეს სიყვარულები რაღაცა შეუბნები დედი, მე შენ გელოდები, შევაბად კაი სახეს აგირჩევ, იცი როგორი მამა ყავს ჩვენა, ბებია გვეყოლება ასეთი, რაღაცა უნდა ელაპარაკოს ბავშვს. როცა ასე ელაპარაკოს, თვითონ დედაც მშვიდება. მამამაც ფურცელში ელაპარაკოს თუ მამამ პირდაპირ. პირდაპირ მშვენია, კაცო პირდაპირ ელაპარაკოს კაცო. კიდევ გვაქვს ერთი შეკითხვა, შეკითხვა ამ შემთხვევაში მამისგან, მამები არანაკლებ მნიშვნელოვანი ადამიანები არიან ჩვენს ცხოვრებაში, მოусმინოთ მამას. მაინტერესებს როგორ მოვემზადო მშობიარობაზე დასასწრებად და არის თუ არა ზოგადად რეკომენდირებული მშობიარობაზე დასწრება მამის. ადრე ეს ექიმები კატეგორიულ უარსზე იყვნენ. არავის არ დაუშვიდნენ სამშობლოში ვითომ და რა ვიცი რაღაცას იცავდნენ რა. არათუ სასურველი აუცილებელია ეს. ბავშვისთვის თუ დედისთვის თუ ორივესთვის? დედისთვის არის აუცილებელი და თვითონ მამისთვისაც. დედისთვის რატომ? დედა მშვიდდება, ხელი უჭირავს ხელში არა. ეფერება და სხვა რამდენი ყველაზე საიმედო ადამიანი გვერდით ყავს ქალს. თუმცა ნიცამთვალა ბევრი ქალი არ დავიწყოთ, ბეჭვის ხიძე გადის. რა თქმა უნდა, შიდა დამთავრდება უმრავლეს შემთხვევაში ეს ყველაფერი, მაგრამ ხო ხდება უბედურებაც არა, ბეჭვის უნდა ნახოს მამამ, ქმარმა, მეუღლემ რა გაიარა ქალმა. რომ მაშინ უფრო მეტი პატივისცემა, სიყვარული, განცდა, მოწიწება დაიბადოს ქალის მიმართ და მეუღლის მიმართ პირველ რიგში. ნინომ თქვა, რომ ჭირდება მამას აუცილებლად მომზადება. რა სახის მომზადება ჭირდება მამას? ნუ ისევე როგორც ქალი ემზადება ფსიქოლოგიურად, ნუ სასურველი ყოველ შემთხვევაში, რომ ყველა დედა მოემზადოს რაღაცნაირად ფსიქოლოგიურად მშობიარობისთვის და ბავშვის გაჩენისთვის, ასევე აუცილებლად მამას უნდა მოვამზადოთ, რომ უცებ არ ჩავარდეს აი რაც ნიკას დაემართა, რომ ვაიმე შევედი და ეს რა დავინახე და რა თუმცა კაცების უმრავლესობას იგივე რეაქცია აქვს, რაც ჰქონდა ნიკას. იმიტომ რომ კაცების უმრავლესობა არანაირად არ იმზადება ამ პროცესისთვის. ახლა დედები ასე თუ ისე განსაკუთრებით თანამედროვე დედები კითხულობენ რაღაცებს, იციან რაღაცებს. ახლა მეც თიკა მაინც ამ მდგომარეობაში ხარ და თიკა შენაირად მეც დავდიოდი მოსამზადებელ კურსებზე მშობიარობისთვის და სუნთქობის გარდა იქ ფსიქოლოგიურად გიხსნიან და როდესაც შენ იცი ზუსტად რა მოხდება რის მერე რას უნდა ელოდე მზად ხარ უკვე რომ ახლა ვიცი რომ ესეთი ჭინთვები არა ამის მერე ეს უნდა შევისვენო მერე ეს უნდა გავაკეთო მამამ ეს ყველაფერი რეალურად არ იცის თუმცა მამები და დედები ერთად დადიან ხშირ შემთხვევაში როდესაც ხშირ შემთხვევაში თუ დადიან ერთად მაშინ რა თქმა უნდა უფრო მომზადებული არის მამები ჩვენ ლაპარაკობთ როგორ უნდა მოემზადოს სხვათა შორის ახლა აი მინდა ჩემ მომავალ კოლეგას ურჩიო რომ უნდა იცოდეს აუცილებლად რომ ბავშვი არ გამოდის ლამაზი და ფითქინა იქიდან და ხო რო შეხედა ცოტა მომუქო ცოტა თმიანია იქ ის ადგილები სადაც მე აღარ რჩება ეს თმა და რაღაცა დამოკიდებულება გიჩნდება ამიტომ უმჯობესია პირით წულს უყურო ხელი გეკავოს სტრესის ქვეშ არის მე მამაკაცებზეც ხომ გადადის ეს სტრესი და ბევრი მამაკაცები აი ძალიან სწორი ბრძანა ბატონმა შალომ ისე დავაფასე ჩემი ცოლი რომ მთელი ის 9 თვიანი ტოქსიკოზი რომელიც მაგიჟებდა და ვფიქრობდი რომ ეს გაუსაძლისი ყველაფერი იმერთი 10 წუთის ყურებით ვაპატიე კი არა მისი რა ბრალი იყო და მე განსაკუთრებულად ვცდილობდი რომ დავხმარებოდი იმიტომ რომ ჩვენ ვერც წარმოვიდგენთ რას გადის იმ ბეწვის ხიძე რომელზეც საუბრობდა ბატონი შალო ამიტომ უნდა ვიყოთ აუცილებლად და უფრო მოვეფეროთ ჩვენ გამოცდილი მამაც გვეუბნება რომ უნდა იყოთ აუცილებლად მეუღლის გვერდით უბრალოდ წინასწარ უნდა მომწადოთ ჩვენ კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს მარიკო ებრალიძისგან ამჯერად რამდენად მნიშვნელოვანი არის ძუძუთი კვება, ბუნებრივი კვება. ამ შემთხვევაში დემეტრე მაჯობა და უარი თქვა ბუნებრივ კვებაზე და აი იგივე პრობლემებს რო არ შევეჯახო, რა დარიგებას, რა რჩევებს მომცემთ მეორე ბავშვზე.
უფროსმა შვილმა ძუძუ არ მიიღო და რა გავაკეთო რომ მეორე შვილმაც საერთოდ ძუძუს შესახებ იცით რძე რომელსაც ქალი აძლევს ბავშვს ეს მარტო ამ ბავშვის არის იცოდეთ შექმნილი დედის ორგანიზმში ის რძე მუშაობა რაც აი ამ ბავშვს უნდა არა მომავალს მეორე დაიბადა მესამე იმას სხვა რძე ექნება ანუ ძუძუმტეები რო იყვნენ და სხვა დედები აწოვებდნენ სხვა შვილებს ეს არ არის მიზანშეწონილი გამოვალი მდგომარეობა მე მყავს ძუძუმტე მაგრამ თუ დედას რძე აქვს და არ მისცემს ამ რძეს ბავშვს ჯანმრთელობაში რაღაცა დააკლდება გასაგებია თულიად კი არ არის ვისი ძუძუ გიწოვიაო და სხვამგვარ არა ასე რომ დედა უნდა ძუძუთი აწოვოს ბავშვს თუ კი რა თქმა უნდა თუ ბავშვი არ ღებულობს ეხლა მიზეზი ალბათ რაღაცა ხო რაც არ მოეწონა ძუძუს თავი არ მოეწონა ან გემო არ მოეწონა ამიტომ უნდა იციან ექიმებმაც კი ურჩევენ ხოლმე რაღაც წაისვა რომ ეგემონოს ბავშვს და არ შეიძლება ბავშვმა ძუძუ არ წოვოს ბატონ შალვა მე არ ჩამიდია დედის ძუძუ უარი ვთქვი პირველ წუთას რა არ ცადეს ისიც წაუწვეს ესეც წაუწვეს ასე ჩამიდეს ისე მოუჭირეს მაგრამ არ ჩავიდე დედის ძუძუ აი ამას ქვია იმპრინტინგი ხო პირველი გარშინჯოს დროს რაღაც მოხდა ისეთ რომელმაც უარყოფითი გამოიწვია ფიქსაცია მოხდა ტვინში და გადაიკეტა და მე უკვე ძნელია მართლა მიგაჩვენ ამას ეს ხდება მაგრამ ამიტომ არის ციფრული გამოიჩინოს დედა დიახ ციფრული გამოიჩინოს რომ ბავშვმა არ უარყოს დედის ძუძუ იმიტომ რომ ამ რძით მისი ჯანმრთელობა ისახება პირდაპირ პროპორციულად დამოკიდებულია ისე ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე თუ აისახება დედის რა თქმა უნდა და გარდა ამისა ამას ციფრული საკრალური აზრდა ხო აი წარმოიდგინეთ დედას უჭირავს ბავშვი ხელში აწევს ძუძუს ბავშვი რა შუბამ დროს ერთხელ ზედას დაადებს ძუძუზე და მეორე თვალებით პირაბი თვალებში უყურებს აი შეხებ და ძალიან მომწონს ეს დედა ამ დროს თავის თვალებით რა შევა თვალები აზრდის ძალაა გამიგეთ უყურებს უღიმის ხო მართალია რა შესციცინებს შვილს რაღაცას ჩურჩულებს თავისთვის შენი ჭირიმე და როგორი გაიზრდები და ალბათ ესე და ალბათ ისე და ამ გულში ფიქრობს ამას წარმოისახავს აი ეს არის საკრალური აზრდა ამიტომ თუ ესე არ გიჭიროს ბავშვი არა და ძუძუს არ აწევ ეს პროცესიც გამოითიშება გამიგეთ და საკრალური აზრდა დაიკარგება და ამ საკრულ აზრდაში ბავშვი ღებულობს აუარებელ ძვირფას თესლს და ნინო შენთან მინდა გამოვიდე შენს გაქვს ჩანართი ძუძუთი კვებაზე ამ წიგნშია შენ რა ფორმით ხარ აქ წარმოდგენილი და შეიძლება გითხრა ძუძუთი კვებაზე ზოგადად თუ ჩემი პირადი გამოცდილება გვაინტერესებს მე იმ კატეგორიას მივეკუთვნები რომელსაც ძალიან უნდოდა რომ ეჭმია და ვაჭამე კიდევაც 1-6 თვე მაგრამ რთულად მიდიოდა აი თამისი იმ კატეგორია ბავშვების იყო რომელსაც რატომღაც არ მოწონდა დიდად საერთოდ რძე არ მოწონდა მე რომ რაღაცნაირად ხელოვნურის დამატებაცად არც ის არ მოწონდა აი საჭმელების ჭამა რო დაიწყო მე ის მოეწონა თუმცა რაღაცნაირად აი მოვიკრიბეთ თელმა ოჯახმა რაღაც ძალა ერთად და მაინც ეს 6 თვე რომელიც მე ვთვლი რომ საჭირო არის ბავშვისთვისაც და დედისთვისაც იმიტომ რომ ეგ ეხმარება ფიზიკურად რომ აღიდგინო შენ თვითონ შენი წონაში კლებაში გამოდის საშუალოსნო უფრო კარგად იკუმშება და ეს ყველაფერი ერთმანეთზე დამოკიდებული. კი, ამიტომ რა ვიცი, ჩემი პირადი აზრით ძალიან სასურველია რომ ეს პროცესი გამოიაროს დედამაც და ბავშვს. და როგორც არ უნდა იყოს, მოკლედ აუცილებლად როგორმე რაღაც ფორმით ბავშვს უნდა მიიწევს. რა, იმიტომ რომ ეს ზე როგორც ბატონმა შალვამ თქვა, იმ კონკრეტული ბავშვისთვის არის და ამ კონკრეტულ ბავშვს არ უნდა მოვაკლოთ. არავითარ შემთხვევაში დღეს საღამოს ამონაშვილის აკადემიის ცენტრი იხსნება და აი ამ ცენტრის შესახებ გითხარით. 1-2 სიტყვას გეტყვით მაშინ მე დიდი მადლობა თიკა. დღეს საღამოს გვაქვს გახსნა ჩვენი ოფისის თვითონ ეს ამონაშვილების აკადემია დაახლოებით 1-2 წლის წინ გაიხსნა, მაგრამ დღემდე არ ქონდა რაღაცა ჩვენი სივრცე, ამიტომ ქონდა ცალკეული სემინარები და შეხვედრები. ძალიან საინტერესო უნდა ხო, და ნუ კახეთში ქონდა გასვლიტები. ახლა გვექნება თბილისში პროგრამები მშობლებისთვისაც, ბავშვებისთვის, მოზარდებისთვის, გვექნება რაღაცა იოგას ტიპი, მშობლები და ბავშვები ერთად გეგმავთ ორსულების პროგრამასაც. ცეკვის თერაპიას არ გეგმავთ, ესეთი სიამოვნება აქვს. ჩვენ ძალიან კარგად თქვენი სიამოვნება ცეკვის თერაპიით, კი, რა ვიცი, იმედია რომ რაღაცა მე გავფართოვდებით კიდევაც და დღეს საღამოს გვაქვს აი ჩვენი ცენტრის გახსნა დღეს საღამოს 7 საათზე, ხო და წარმატებებს გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა.
მოგზაურობისთვის მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ამ შაბათ-კვირას ბუშეთში კვლავ იქნება ტრენინგი ბატონ შალვასთან ოჯახური, ბატონი შალვა და პაატა ამონაშვილები იქნებიან იქ მასპინძლები და მშობლები და ბავშვები იქ იმ ტრენინგზე კვლავ დაუახლოვდებიან ერთმანეთს, იმიტომ რომ ეს მართლაც ისეთი შეხვედრებია, რომელიც ძალიან საჭიროა თითოეული ოჯახისთვის, რაღაც განსაკუთრებული ენერგეტიკა და განსაკუთრებულ ცოდნას იძენ, სადაც სხვაგან ვერ რთული ამის დაჯერება, მაგრამ გვერდწმუნდით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოკლედ, დღევანდელი საუბრის თემა იყო ორსულობა და მუცლადყოფნის პერიოდი და ჩვენ ვისწავლეთ ის, რომ მუცლადყოფნის პერიოდში ბავშვს განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ, იმიტომ რომ ეს განსაზღვრავს მის შემდგომ ცხოვრებას. მე ამით გემშვიდობებით. დიდი მადლობა. მადლობა მოგზაურობისთვის. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში გადაცემის ამ ნაწილში სამედიცინო თემას შევეხები. კიდევ ერთხელ ვეთქვი ჩვენს მაყურებელს, რომ გულსიზრდათა დაავადება ითვლება ნომერ 1 კვლელ დაავადებებად მსოფლიოში. სწორედ ამიტომ ჯობია ვიყოთ ინფორმირებულები და ვიქნებით გაფრთხილებული. აორტის სარკმლის ქირურგია. ეს არის ჩვენი თემა. სწორედ ამ თემაზე ჩვენი სტუმარი გვესაუბრება ევროპის კარდიოქირურგთა ასოციაციის წევრი ივანე ბოკერიას სახელობის ჰოსპიტალის კარდიოქირურგიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლევან ქარაზანიშვილი, რომელიც ევროპაში 20 წლიანი მოღვაწეობის შემდეგ საქართველოში დაბრუნდა და ცდილობს ევროპაში აპრობირებული ინოვაციური მიდგომები დანერგოს კარდიოქირურგიაში. იგი თავის კარდიოლოგიურ გუნდთან ერთად საქართველოს და ევროპის წამყვან კლინიკებში დღემდე წარმატებით მოღვაწეობს და ამ დრომდე მას არც მეტი და არც ნაკლები 16,000-მდე ადამიანის სიცოცხლე აქვს გადარჩენილი. გამარჯობა და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ესე იგი აორტის სარკმლის ქირურგია დღეს ჩვენი თემა, თუმცა ვიდრე საოპერაციო მაგიდამდე მივალთ, მოდი ვთქვათ, რა სიმპტომი შეიძლება იყოს ის, რომელიც მოგცემს სიგნალს, რომ ჩვენ ექიმთან წავიდეთ. ზოგადად ნებისმიერ გულის დაავადებები, მათ შორის ერთ-ერთ პირველ ადგილზე არის აორტის სარკმლის დაავადებები, რა თქმა უნდა. ახასიათებთ სიმპტომები თითქმის ერთნაირი, ანუ ეს არის ადვილად დაღლა, შეიძლება თავბრუსხვევები, ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად არის ხოლმე. შეიძლება მოჭერითი ხასიათის ტკივილებიც კი იყოს, რომელიც ვითარდება გულის არეში, მკერდის არეში. და შესაბამისად ამ ტიპის პაციენტებს ყოველთვის ეს დაავადება გამოუვლინდება თან მოსმენით, შეიძლება ექიმა მოსმენით გამოუვლინოს ნაკლოვანება. ასე ყურის მოსმენით შესაძლებელია ყურით არა, ფონენდოსკოპით მოსმენის დროს. ხო, ეგ გულისხმობ. თან ეხოსკოპიურად მე უკვე შეიძლება ამაზე კონკრეტული დიაგნოზის დასმა. რა დროს ხდება უკვე ჩარევა ექიმის, ანუ ქირურგიული ჩარევა რა დროს არის საჭირო? აქ არის რა თქმა უნდა ეს ამ სარკმლის დაზიანება თვითონ ნაკლოვანებაზე ვსაუბრობთ ახლა როგორც მივხვდი. სარკმლის დაზიანება ეს არ არის ეს თქვათ უცებ იშვიათად ხდება ხოლმე რომ უცებ რაღაც მოხდეს ესეთი იმიტომ რომ უცებ ძალიან ძნელი გადასატანია. ნელ-ნელა მიმდინარეობს თუ აღმოჩენილია დროულად უბრალოდ პაციენტი დაკვირვების ქვეშ იმყოფება. სანამ არ მიაღწევს ეს ნაკლოვანება რაღაც კრიტიკულ ზომას, ანუ ეს არის ის დონე, როდესაც უკვე გულს იმდენად უჭირს, რომ აღარ შეუძლია აიტანოს ეს რამდენად ხშირია მსგავსი ტიპის ოპერაციები და რამდენად ხშირად მომართავენ პაციენტები აორტის სარკმლის პრობლემებით? ძალიან ხშირად მომართავენ, უბრალოდ ჩემი აი ეს ევროპული გამოცდილებიდან და ყველაფრიდან ძალიან დიდი სკოლა მივიღე იმაში, რომ ამ ტიპის დაავადებები მემართა თანამედროვე მეთოდებითაც და ასე ვთქვათ ყოველთვის განვითარების ფაზაში ვართ. ყოველთვის ბევრი პაციენტია, რომელიც მომართავს და ვცდილობ ყოველთვის, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდო ხოლმე თუნდაც კოლეგებს და რომ ეს პათოლოგია არ იყოს უბრალოდ გატარებული ის, რომ აი აორტის სარკმელი გამოსაცვლელია და всё მორჩა დამთავრდა. ანუ აქ არის ძალიან სერიოზული სამუშაო. ინოვაციური მიდგომები და მეთოდები ვახსენებთ დასაწყისში წარდგენისას. აი რაში მდგომარეობს თქვენი მიდგომების უპირატესობა, როდესაც ეხება საქმე აორტის ნაკლოვანებების მკურნალობას ან ქირურგიულ აქ არის აორტის სარკმელი როგორც შეიძლება ნაკლოვანებაც ქონდეს, ეს შეიძლება შევიწროებულიც იყოს, ანუ სტენოზი ქვია. შევიწროება რაში მდგომარეობს, რომ გული იმ რაოდენობის სისხლის გადასროლას ანდომებს უფრო დიდ ძალას ატანს, როცა შევიწროებულია და ანუ პატარა ნახრეთში უნდა გააძვრინოს ის რაოდენობა სისხლის, რომელიც ორგანიზმს ჭირდება.
ნაკლოვანების დროს შესაბამისად ხდება ამ სისხლის უკურნა ქცევა და პარკუთში დაგროვება. ხო, უკან უბრუნდება. ამ პათოლოგიების გარჩევა ერთმანეთისგან ქირურგიული ასპექტით ჩვენი თვალთახედვით სხვადასხვანაირია, იმიტომ რომ შეიძლება სარქველი შეკეთდეს, ანუ ეს ინოვაციური მეთოდი არ არის, რა თქმა უნდა, ეს არის ის მეთოდი, რომელიც დიდი ხანი უკვე დაინერგა, მაგრამ მას ძალიან დიდი ტექნიკური, ესე ვთქვათ, ქირურგის ტექნიკური განვითარება ჭირდება, ანუ გამოცდილება უნდა და ძალიან რთული ოპერაცია თითქოს, ანუ შესასრულებლად, ხო, ну რაღაც შესასრულებლად საკმაოდ რთული არის, იმიტომ რომ საქმე ეხება იგივე ქსოვილებით ამ სარქვის აღდგენას და თავისი სარქვის დატოვებას. ძალიან სკრუპულოზური სამუშაოა, ალბათ ქირურგიის მხრიდან. და რა რისკები ახლავს ამ ყველაფერს, თან თუ ახლავს რაიმე რისკი, რა თქმა უნდა. როგორც ყოველთვის ყველა ოპერაციას, მათ შორის გულზე ოპერაციას განსაკუთრებით აორტის სარკოზე ხან-ხან პაციენტს ვეუბნები ხოლმე, რომ ეს არის გულის გული. პრაქტიკულად მის ირგვლივ არის ეს აპარატი გული, რაც ჩვენ გონია რომ ეს აპარატი, რომელიც განვითარებული აი ამ სარქვის ირგვლივ. ეს არის სარქვი, რომელიც ცენტრალურ ნაწილში მდებარეობს. ანუ ეს არის პრაქტიკულად გულის გული. შესაბამისად, რისკები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ გამოცდილი გუნდი, ჩემი გუნდი ძალიან გამოცდილია, ჩვენ გვიწევენ ევროპაში, იქ მივდივართ ოპერაციებს ვაკეთებთ. ზუსტად იმ მეთოდების გამო, ეხლა პორტუგალიაში ვიყავი, მე ხარ რუმინეთში მივდივარ, ზუსტად ამ ურთიერთობების გაცვლა ხდება და ამ გამოცდილების გაცვლა ხდება. და სირთულეს რა თქმა უნდა წარმოადგენს ჩვენი ოპერაციები, თან ახლავს ასევე სიკვდილიანობა, მაგრამ ძალიან დაბალია ეს რისკი ჩვენს გუნდში. გვაქვს უკვე ისტორია და ვიცით, რომ აი სიკვდილიანობა არის პროცენტულობა ის როგორ არის მსოფლიო პროცენტულობა მანდ არის დათვლადია ყველაფერი, ეს ევროსკორი ითვლის ამას და სადღაც მერყეობს შეიძლება 3-დან 7%-მდე იყოს, მაგრამ ჩვენთან გართულებებიც კი არა გვაქვს და სადღაც 1%-მდეც არ არის ძალიან კარგი. და პოსტოპერაციული პერიოდი კიდევ არის ერთ-ერთი მთავარი ეტაპი პაციენტისთვის, ერთი ამოვიდა ოპერაცია გაიკეთა და შემდეგ უკვე. კი, აი პოსტოპერაციულ პერიოდზე ეგ კითხვა წეღან რა მეთოდები და როგორ ინოვაციური მეთოდებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე ამ ბოლო პერიოდში არის ის, რომ ეს ოპერაცია ეკეთა მინინვაზიურად, ანუ პატარა განაკვეთით, სულ რაღაც 4-5 სანტიმეტრი განაკვეთით გვერდიდან, ნექტაშუა სივრციდან, ანუ არ როგორც მიტრაუს სარქოს ვაკეთებ ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრეთ. ასევე არის აორტის სარკოზე, უბრალოდ სხვა დონეზე ხდება, იმიტომ რომ სხვადასხვა დონეზე იმყოფებიან ერთმანეთისგან. ძალიან რთული ოპერაცია, მაგრამ გამოსავალი იმდენად მარტივია პაციენტისთვის, რომ ტრავმა არ ადგება შესაბამისად. პატარა განაკვეთი გვერდიდან უსუბუქებს პოსტოპერაციულ ტრავმის გადატანას. პრაქტიკულად ეს ოპერაცია. და ამიტომ ეს ოპერაციები წარმატებით მიმდინარეობს, შეიძლება ითქვას, რომ რა თქმა უნდა 100%-იანი არაფერი არ არსებობს მათ შორის მედიცინაში. მაგრამ ჩვენ შვიდად ვართ, როცა თქვენაირი პროფესიონალები დგანან ჩვენ გულებთან სადარაჯოზე და გვეამაყება ისეთი ექიმების მოღვაწეობა ჩვენს ქვეყანაში, როგორც თქვენ მზადდებოდით. მოკლედ, თუ გვინდა რომ ჯანმრთელები ვიყოთ და ჯანსაღად ვიცხოვროთ, თავიდანვე უნდა მივაქციოთ გულსაც, სულსაც და ყველაფერს ყურადღება და ამისთვის საკმარისი და მნიშვნელოვანია, რომ ჯანსაღი ცხოვრებით ვიცხოვროთ. და სწორედ ახლა შემოგვიერთდება ორი სტუმარი, ბატონი ჯაბა მეზრიშვილი და ბატონი გიორგი ფულარიანი, რომლებიც ჯანსაღი ცხოვრების წესზე და მნიშვნელობაზე ილაპარაკებენ. მოგესალმებით ბატონებო და ამ ადამიანების და მათი თანამოაზრეების გადაწყვეტილებით უნდათ რომ ჯანსაღი ცხოვრება იყოს საყოველთაოდ მოცული ჩვენს ქვეყანაში, რადგან საქართველოში პროცენტულად ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა, სადაც ამდენი ჩემპიონი ყავს და ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა, სადაც ესეთი ცოტა ცხოვრობს ჯანსაღი ცხოვრების წესით. მოგესალმებით ჯაბა. პირველ შეკითხვას თქვენ დაგისვათ, რამ განსაზღვრა და გადაგაწყვეტინოთ, რომ ესე ჯანსაღალს გაერთიანებულიყავით და დაგეწყოთ საერთაშორისო მოძრაობა ჯანმრთელობისათვის და ჯანსაღი ცხოვრებისთვის. გამარჯობათ, პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას გიხდით ასეთი ყურადღებისთვის და მხარდაჭერისთვის. ჩვენ ვართ ახალგაზრდები, რომლებიც ცხოვრობთ ჯანსაღი აქტიური ცხოვრების წესით და ჩართული ვართ ძირითადად სამედიცინო და სპორტის სხვადასხვა სფეროში. და გვინდოდა რომ აი ეს ცხოვრება გამხდარიყო ზოგადად ხელმისაწვდომი ყველა ადამიანისთვის, ვისაც ჰქონდა ამის სურვილი და არ ჰქონდა იმ მომენტში შესაძლებლობა ან ცოდნა ამ ხრივ. და თან ჩვენ ქვეყანაში ისეთი მდგომარეობაა, რომ სამწუხაროდ ახალგაზრდობის უმეტესობა
მხოლოდ თქვათ ეტანება უფრო ნარკოტიკებს, თამაშს და ნაკლები დრო რჩება ამისთვის. აქედან გამომდინარე ვიფიქრეთ და მოვიფიქრეთ ესეთი საზოგადო პროექტი, რომელიც ჯერჯერობით წარმატებით ხორციელდება. აი რას მოიცავს ხო პროექტი? აი როგორ უნდა გაერთიანდეს ახლა ჩვენი მაყურებელი მაგალითად, რომელიც გვიყურებს და უნდა. პროექტი საშუალებას აძლევს, ესე იგი, მონაწილეებს, რომ დააკავდნენ კვირაში ერთხელ პრაქტიკული ვარჯიშით, რომელიც გაიმართება თბილ დღეებში კუსტბაზე, ისე მომავალში შენობაში, სავარაუდოდ და კვირაში ერთი დღე იქნება საუბრები ჯანსაღ კვებაზე, ძილზე, ასევე იმ რისკ ჯგუფებზე, რომლებსაც თქვათ ემუქრებათ სხვადასხვა სახსრებისა თუ ხერხემლის პრობლემები სამუშაო გარემოდან გამომდინარე. ანუ ცნობიერების ამაღლება, პლუს ვარჯიში, პლუს სწორკვებაზე საუბარი და ასე შემდეგ. ორივე უფასოა ეს ყველაფერი. ეს თავისთავად აქცია. ეს მიდგომები, თქვათ, ყველაფერი ერთიანობაშია, ხო? მნიშვნელოვანი კომპლექსური, ასე ვთქვათ, მიდგომები. შეიმუშავა, ვინ იმუშავა თქვენთან ერთად, თორე იდეა თავისთავად დასაფასებელია და ძალიან კარგი. ძირითადად, ესე იგი, თვითონ ამ პროექტებზე ვიმუშავეთ ჩვენ ლექტორებისა და უფროსი მეგობრების ხარდაჭერით, რასაკვირველია. და სავარჯიშო პროგრამა თლიანად ჩვენი შედგენილი არის, იმიტომ რომ არაერთ სპორტთან ქონია შეხება. ამასთანავე ძალიან დიდი იყო მხარდაჭერა და რჩევები ცნობილი სპორტსმენების მხრიდან, რომელთაც ვიდეოებით ჩაგვიწერეს გარკვეული. კი ბატონო, მხარდაჭერა ძალიან ბევრი იყო მართლაც, იგივე მანუჩა მარკოვიშვილი, ვლადიმერ ბოისა, მაია აზარაშვილი, ნიოსოლო ფლაგიძის ლეგენდარული მოჭედი ბატონო, აი ძალიან ბევრი სპორტსმენი შემიძლია დაგისახელოთ, ვინც აი დაინტერესდა ამ ყველაფრით და მთავარია გამოთქვა სურვილი რომ ჩაერთოს ამ ყველაფერში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ვინც არ იცის ვეტყვი, რომ ზოგადად ფიზიკური აქტივობის კუთხით ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ ევროპაში ძალიან დაბალ პოზიციებს იკავებს სამწუხაროდ. ისევ და ისევ იმის გამო რომ ზოგადად ქართველებს ნაკლებად გვიყვარს ხოლმე შრომა ზოგადად და შაბათიდან დაწყება აღარ გადავიდა მოდიდა სამწუხაროდ და რა მომენტი იცით აი ეს ნაბიჯის გადადგმა მოსვლის მომენტი თორე ვინც მოდის ხედავს ამ ერთობას ხედავს არ მოდის იმიტომ რომ სულ რამოდენიმე დღეში რამოდენიმე ათეული ადამიანი ჩაერთო თან ჩვენც ახლა იმ ხელა ასაკთან შედარებით ვთვლი რომ არც თუ ისე ცოტა გამოსლება აქვს იმიტომ რომ ყავს რამოდენიმე სკოლის მასწავლებელი ფიზკულტურის კუთხით რამოდენიმე სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტი სხვადასხვა განხრით სპორტში განათლებული ადამიანები ახლა ამ ეტაპზე და ესე გიორგი სპორტული ჟურნალისტია და ნელ-ნელა მივიწევთ წინ. თავარია დაწყება ქართველი დაიძრა, მერე უკან აღარ დაიხეს, იმიტომ რომ შეხედავს სხვასაც და გაუჩნდება უკვე კონკურენციაში. უნდა დაიძრათ, უნდა დაიძრათ. სად შევიდე, სად ვნახო ინფორმაცია, სად მივიზიოთ უფრო ხო? რამდგომარეობა, რა ვითარება? გამაგებინეთ. გამოგედება. ვერდი გვაქვს ესეთი ჯანსაღი ერთობა Healthy Unity Facebook-ზე. იქ არის განთავსებული ჩვენი საკონტაქტო ნომრები და რაღაცა ესე იგი მცირე ინფორმაციას მივაწვდით იქვე სურვილებს აუცილებლად საკმაოდ მოკლე დროში. რომ არ დაიკარგოს დრო, ვინაიდან ესე იგი მე ზამთარი მოდის, ახალი წელი და თქვენს კარგად დრო იანვარში თვითონ სპორტსმენებსაც მოიწვევთ უკვე ის სურვილის ქრება ხოლმე შეიძლება არ ქრება, მაგრამ პროცენტები მოკლეს. 70 წლის ადამიანს მოუნდა, ან 80 წლის ადამიანს. ხო არ არის შეზღუდული. ხო არ არის შეზღუდული, ნამდვილად არ არის შეზღუდული, უფროსი წევრი ყველაზე ყო 60 წლის საშუალო ასაკის მამაკაცი, ყველაზე უმცროსი და ყველაზე უმცროსი 8 წლის გოგონა არის. მაგრამ ალბათ ამ ინდივიდუალურ, ვთქვათ, წარსულს, ვის რა გამოცდილება აქვს, ვის რამდენი შეუძლია, რა რესურსი აქვს, ამასაც ითვალისწინებთ, ხო, ბუნებრივად. 16-დან 21 წლამდე და 21-დან 35 წლამდე ასაკობრივ კატეგორიებში სადღაც მსგავსი ტიპის აქტივობებია და უკვე 35-40-დან ზევით უკვე თავისებური მიდგომა უნდა, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება იყოს თლიანობაში ჯანმრთელი და კონკრეტული რაღაცა აწუხებდეს და იმას უნდა მიხედო, აი ეს თვითონ. აჰა, ჩვენ გიერთდებით რა. ჩვენ აუცილებლად ვერთვებით. თქვენს გვერდით ძალიან საჭირო რაღაცა დამინჯერეთ, იმიტომ რომ ანუ ისევ და ისევ მივდივართ იქითკენ რომ ძალიან გსურს ყველას, აი ჩვენ ვინც ამ პროექტზე ვმუშაობთ და რა თქმა უნდა ვიმუშაობთ კიდევ დიდხანს იმედი მაქვს. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს იმისა, რომ განვითარდეს ზოგადად საქართველოს იმ ჯანსაღი ცხოვრების კუთხი და მაქსიმალურად ბევრი სპორტული აქტივობა იყოს, ხო? და აი თუნდაც ამიტომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს ჩვენთან და აქვე ვისარგებლოთ შემთხვევით კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით ამ ყველაფერზე დაინტერესებისთვის, ჩვენი მოწვევისთვის და ახსენა ჯაბამ გვერდი ჯანსაღი ერთობა, სადაც დევს საკონტაქტო
კონტაქტო ინფორმაციებიც, პოსტებიც დევს, თავის ფოტოებიც, ვიდეოებიც და შეუძლიათ ეს ყველაფერი ნახონ. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. თქვენ სტუდიიდან მოუწოდეთ ნანიკოს და მე ახლა ანონსიდან მოუწოდებ ზემომთიან იმერეთში, ბაღდადში ვიმოგზაურეთ ამ ულამაზეს ადგილას, დასავლეთ საქართველოში, იმერეთში და მოდით ვნახოთ იმ ანონსის ტური, რომელსაც ხვალ თავიდან ბოლომდე შემოგთავაზებთ იმედის დღე. ტურის ანონსი. ყველაზე სიმბოლური საიმედო ტური სოფელ საიმედოდან. ეწვისხიძე კი ვდგავარ, მაგრამ ყველაზე საიმედო ადგილას ვიმყოფები. სიბერეს აფერხებს და ნანიკო ხაზარაძისთვის მადლია. ტყვიაში ვაში. მერთო სიკეთით ჩამიყვანე და ნახეთ ნიკოლოს წულუკიძის ექსტრემალური მოგზაურობა მისტიკურ იმერეთში. ამოვედი ზღვის დონიდან 2205 მეტრზე. წელი არის, მე მგონი 2 ქორწილს რო ეყოფა. ისეთი. ოპა! დაბრუნდი. დანარჩენი ესე გველოდება, დიდი სიამოვნება გველოდება, რა თქმა უნდა, წინ, ამიტომ აუცილებლად უნდა უყუროთ საიმედო ტურს უკვე ვრცლად. ჩვენ სანამ დაგემშვიდობებით, კიდევ ერთი თემა გვინდა მოვასწროთ. მოლდოვის დელეგაცია იმყოფება და სტუმრობს საქართველოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მიზნებზე ჩვენ სწორედ ახლა სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. მათ სურვილი აქვთ შეხვდნენ საქართველოს ადამიანის უფლებათა სამდივნოს და შეიტყვონ უფრო მეტი სამდივნოს მუშაობის შესახებ და ეს კითხვები, რა თქმა უნდა, დღეს ჩვენც გვაქვს. მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები. ნატალია ჯალიაშვილი, მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა სამდივნოს უფროსი და ასევე ემილია კიბოტარი, მუდმივი სამდივნოების დეპარტამენტის უფროსი, მოლდოვის რესპუბლიკის სახელმწიფო კანცელარიიდან. მოგესალმებით ორივეს, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საინტერესოა, რაში მდგომარეობს მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში დელეგაციის სტუმრობისა ჩვენს ქვეყანაში და რატომ არის აი ამ ეტაპზე საქართველოს მნიშვნელოვანი პარტნიორი მათთვის. მოგესალმებით. მოლდოვის დელეგაციის მეორე ვიზიტი არის ეს. ჩვენი პრაქტიკა ადამიანის უფლებების მექანიზმის პრაქტიკა არის ერთ-ერთ საუკეთესო მექანიზმად მიჩნეული, ერთ-ერთ საუკეთესო პრაქტიკად და შესაბამისად მოლდოვას, არა მარტო მოლდოვას, მაგრამ ჩვენს მეზობელ ქვეყნებსაც ჰქონდათ სურვილი, პრინციპში ზოგმა უკვე დაიწყო ამ პროცესის, ამ მოდელის გადაღება და თვითონ განხორციელება თავიანთ ქვეყნებში და მოლდოვა იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც წაიღო ჩვენი მოდელი და დანერგა მათთან. ეს ეხება ადამიანის უფლებების მიმართულებით ერთგვარ ანუ ყველანაირი პოლიტიკის დოკუმენტის კოორდინაციას და არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო პარტნიორების მაქსიმალურ ჩართულობასაც ყველანაირი ანუ პოლიტიკის დოკუმენტების შემუშავების პროცესში. დანარჩენს ალბათ. ახლა მე მინდა ვკითხო ქალბატონ ემილიას 2016 წლის ვიზის დაუბრუნდები. საინტერესოა რა აღმოჩნდა თქვენთვის ყველაზე საინტერესო პრაქტიკაში, რაც დაინახეთ, მოგეწონათ და წაიღეთ უკვე დანერგეთ მოლდოვაში. დიდი მადლობა. უბრალოდ ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, რომ საქართველოში ვიმყოფები. 2016 წელს დაიწყო ჩვენი პარტნიორობა და გვინდოდა აი ამ კუთხით გვენახა საქართველოში არსებული პრაქტიკა. ყველა ის ძალისხმევა, რომელიც ხორციელდება ეროვნულ დონეზე ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, ჩვენთვის საინტერესო იყო, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მიგნება ის იყო, თუ როგორ იყო აწყობილი ეს სისტემა, რა სტრუქტურა ჰქონდა თვითონ საბჭოს და როგორ ხორციელდებოდა ყველა მნიშვნელოვანი პასუხისგებლობა, რომელიც ნაწილდებოდა ამ დონეზე. ჩვენ ნამდვილად წავიღეთ ეს მოდელი, საუკეთესო პრაქტიკა ჩვენს ქვეყანაში. ქონდა გარკვეული სხვაობები შიდა სტრუქტურაში, მაგრამ ეს მოდელი იმდენად კარგი იყო, რომ მისი განზოგადება თავისუფლად შეიძლებოდა არა მარტო უწყებრივ დონეზე, არამედ სამდივნოს დონეზე. ჩვენ იგივე დონის პასუხისგებლობა და ნაკისი ვალდებულება გაგვაჩნია. თვითონ საქართველოს თუ ქონდა სასწავლო ვიზიტები და თუ ქონდა რომელი ქვეყნისგან ავიღეთ რაღაც კონკრეტული მაგალითები, რომ გითხრათ.
ბევრ ქვეყანაში ქონდა. პრინციპში საქართველო არის გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის გაიდლაინებს, რასაც ეძახიან, იმაში ერთ-ერთ საუკეთესო პრაქტიკად მოხსენიებული. კერძოდ საუბარი არის უწყებათა შორის საბჭოზე, ადამიანის უფლებათა უწყებათა შორის საბჭოზე, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. გამონაკლისის გარეშე ყველა მინისტრი არის, ანუ რეალურად ერთგვარი მინისტრთა კაბინეტის ფორმატი არის, მაგრამ ამ ფორმატში ასევე მონაწილეობას იღებს ბუნებრივი სახალხო დამცველი ხმის უფლებით, არასამთავრობო ორგანიზაციები და საერთაშორისო პარტნიორები, ანუ გაეროს ყველა სააგენტოარი წევრი, ევროკავშირი, ევროსაბჭო და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პარტნიორები საერთაშორისო საზოგადოების. ეს პრაქტიკა არის დაფუძნებული გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს მოდელზე თავად, ანუ ჩვენ როდესაც ამას ვაკეთებდით 2014-ში ეს მოდელი, ანუ გაეროს მოდელი იყო წამოღებული, რომელიც აქვს რამდენიმე დასავლეთ ევროპის ქვეყანას, თუმცა ჩვენი მიმართულებით, ანუ გაუმჯობესება, ასე ვთქვათ, რაც იყო ამისი, არის ის, რომ ამ საბჭოს აქვს საკუთარი, ასე ვთქვათ, საკუთარი აპარატი, ეს სამდივნო, რომელიც ემსახურება, ასე ვთქვათ, ამ საბჭოს და ეს არის მუდმივ მოქმედი საბჭო, ეს არ არის რაღაცა დროით შექმნილი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბუნებრივია ის დოკუმენტი, რომელიც ჩვენ მივიღეთ ადამიანის უფლებათა ეროვნული სტრატეგია, რომელიც პარლამენტის მიერ დამტკიცებული დოკუმენტია 2014-ში, დიახ, და მთავრობას ამ სტრატეგიის საფუძველზე, ასე ვთქვათ, აქვს ვალდებულება პარლამენტისგან დაკისრებული, რომ შეიმუშაოს მექანიზმი, ასე ვთქვათ, შეიმუშაოს სამოქმედო გეგმა ამ სტრატეგიის აღსრულებისთვის. ეხლა რა ადამიანის უფლებათა სამთავრობო სამოქმედო გეგმა, რომელიც არის ბუნებრივი ამ სტრატეგიის შესაბამისად შექმნილი, არის სამწლიანი დოკუმენტი 2020 წელს გასდის მას ვადა, სტრატეგიასაც 2020 წელს გასდის ვადა, ასე რომ ეხლა ვართ დაკავებულები ძალიან აქტიურად ვიწყებთ ახალი სტრატეგიის წერის პროცესს. 2020 წლამდე თუ შეგვიძლია რომ კიდევ ერთხელ შეგვახსენოთ ჩვენს და მაყურებელსაც რა მიმართულებებით მუშაობს ადამიანთა უფლებების სამდივნო და რა არის მისი მთავარი მოვალეობები. ძირითადად არის ანალიზი საერთაშორისო რეკომენდაციების, ანუ იმ რეკომენდაციების, რომელსაც ჩვენ ვიღებთ გაეროს სხვადასხვა საზემოდამხედველო ორგანოსგან, ასევე სხვადასხვა სპეციალური მომხსენებლების მიერ ანგარიში და აი ამ რეკომენდაციების, ასე ვთქვათ, ჩართვა და ინკორპორირება ჩვენს ადგილობრივ პოლიტიკის დოკუმენტებში, ბავშვთა უფლებები და ანუ ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვა ნამდვილად იყო ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა ნამდვილად იყო და ის დინამიკა, რაც ბოლო პერიოდში, ბოლო 1 წლის წელიწადნახევრის განმავლობაში არის ძალიან პოზიტიური ნამდვილად და ასევე სხვადასხვა მიმართულებები არის, ანუ 26 თავი არის სტრატეგიაში ვერ ჩამოსვლით, თუმცა გათვალისწინებული ყველა ის რეალური პრობლემა, რაც დღეს გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის. კი, რაღაცა მიმართულებებით არის უკეთესი დინამიკა ცხადია, რაღაცა ნაკლებად, მაგრამ ეს არის ერთიანი, ვერ ვიტყვით, რომ ერთი უფლება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მეორე. შესაბამისად, ვცდილობთ, რომ ყველა მიმართულებით თანაბრად ვიმუშაოთ. იმედია, რომ ეს ურთიერთთანამშრომლობა ორივე მხარისთვის იქნება, როგორც მოლდოვასთვის, ისე ჩვენი ქვეყნისთვის იქნება მართლაც ეფექტური და საუკეთესო შედეგების მომტანი. ჩვენი სტუმრები იყვნენ ნემილია კიბოტარი, მუდმივი სამდივნოების დეპარტამენტის უფროსი მოლდოვის რესპუბლიკის სახელმწიფო კანცელარიიდან და ასევე ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ნატალია ჯალიაშვილი, მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა სამდივნოს უფროსი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. ხვალ საიმედო ტური არ გამოტოვოთ, ნაყვამდის.